მშვიდობისა საქმიანი დილას ვიწყებთ ხუთშაბათს დღეს და რა თქმა უნდა BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად საინტერესო ამბებს გიმზადებთ. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ფიქრობს, რომ სესხების გაცემის პროცესში ეგრეთ წოდებული სკორინგის სისტემა, ანუ სესხების ინდივიდუალური შეფასების ავტომატური სისტემის გამოყენება რისკის შემცველია. სებმა მონეტარული პოლიტიკის კურსი გუშინ უცვლელად შეინარჩუნა ცენტრალური ბანკის ანალიტიკოსების გადაწყვეტილებით რეფინანსირების განაკვეთი 7%-ის ნიშნულზე რჩება. კასპში ტექნოპარკის მშენებლობა თებერვალში დაიწყება სამი სამინისტროს ხელმძღვანელმა კი ინოვაციური ცენტრის ტექნოპარკის საპროექტო სივრცე ჯიტას ხელმძღვანელობასთან ერთად დაათვალიერა. National Geographic Traveler-ის დამფუძნებელი ამბობს, რომ საქართველოს ტურიზმის სექტორში საკუთარ ადგილს დაიმკვიდრებს. ტურიზმი ყველაზე დიდ საექსპორტო სექტორს წარმოადგენს, რომელიც კიდევ უფრო გაიზრდება და მნიშვნელოვანი გახდება ჩვენი ქვეყნისთვის, ამბობს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი ქობულია საერთაშორისო სამიტზე და მთავარ გამოწვევად სერვისების გაუმჯობესებას ასახელებს. სოფლის მეურნეობაში ქალები კაცების შემოსავლის 75%-ს გამოიმუშავებენ. გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაცია ევროკავშირსა და ავსტრიის განვითარების სააგენტოსთან ერთად ქვეყანაში გენდერული შეფასების ანგარიშს სახელწოდებით გენდერი სოფლის მეურნეობა და სოფლის განვითარება აქვეყნებს. ვახუშტი ხიდის რეაბილიტაცია კი 2.300.000 ლარზე მეტი დაჯდება. დედაქალაქის მერიამ ხიდის რეაბილიტაციისათვის ტენდერი გამოაცხადა. ყავის საწარმო კაფსულოს კომპანიაში ტოპ მენეჯერი შეიცვალა. რამდენიმე დღის წინანდელი ცვლილებით ყავის გადამამუშავებელი საწარმო დირექტორმა ბეჟან გურგენიძემ დატოვა, რომელიც ამ პოსტზე თორნიკე ჭელიძემ ჩაანაცვლა. 84 მილიონ ლარზე მეტი დავალიანების მქონე Global TV გაკოტრებულად გამოცხადდა და რეესტრში მას რეგისტრაცია გააუქმდა. დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ და განსაკუთრებული სალამი ქუთაისელებსო და გაუგზავნოთ საქმიანი დილის ეთერიდან, რატომ ამას მალე მიხვდებით. ქუთაისში მდინარე დააბეტონეს. დიახ, მდინარე ოღასკურაში ბეტონი დაასხეს და ეს ის მდინარეა, რომელიც ქუთაისში მდებარე პარლამენტის შენობას ჩამოუდის. ბეტონი სწორედ ამ მონაკვეთზე დაასხეს. როგორც ადგილზე მყოფმა მუშებმა ქუთაისი პოსტთან განმარტეს, კალაპოტის დაბეტონების მიზანი მდინარეში ნარჩენების და ქვაყორღის დაგროვების თავიდან აცილება. რა უნდა მდინარეში ქვაყორღს არაფერი და ნაგვისყრას კიდევ ეტყობა ვერ გადააქციეს ჩავყრელები ამ მავნებლობას. მუშები ამბობენ, რომ მდინარეს ბეტონის ჯებირებიც გაუკეთდება და ისევ ქუთაისი პოსტი რომ მოვიშველიოთ, მათი ინფორმაციით ადგილზე აღნიშნავენ, რომ მდინარის კალაპოტის დაბეტონება ერთის მხრივ ხელს წყლის სწრაფ დინებას შეუწყობს და მეორეს მხრივ ბეტონის ჯებირება მას კალაპოტიდან გადმოსვლისაგან დაიცავს. სპეციალისტები ამბობენ, რომ ქუთაისში ოღასკურას ერთ-ერთ ყველაზე საშიშ მდინარედ მიიჩნევენ. უხვი ნალექის დროს მდინარე დიდდება, რის გამოც ქალაქის ქუჩები იტბორება. ამ ინფორმაციას თუ ვენდობით, მდინარე საშიში კიდევ ერთი წელი იქნება, ვიდრე სამუშაოები დასრულდება. მართალია, პორტი არ გამოვიდა, მაგრამ ფანტაზია მაინც უშრეტი გვაქვს და ქუთაისელებს ამაში ვერავინ ეცილება. რა ჯდება მდინარის ჩაბეტონება, ესეც არ ვიცით, მაგრამ ცოტა ჩვენც რომ ვიხუმროთ, წყალი თუ ბუნებრივად იქნება, ბეტონი ეტყობა არ ჯდება ძვირი და ამით საქმეც კეთდება. მოკლედ, ხუმრობა იქეთ იყოს და ადგილობრივმა გამოცემებმა გადაწყვეტილების მიზეზები მერიაში მოიკითხეს და მათ განმარტებებიც მოისმინეს. მათი ინფორმაციით, პროექტი ჯავახიშვილის ქუჩიდან 32 სკოლამდე მდინარე ოღასკურას კალაპოტის კაპიტალურად მოწყობას გულისხმობს. სხვადასხვა დროს დაგროვებული სილის და ნალექის გამო მდინარის კალაპოტი 3-4 მეტრამდე იყო შემცირებული. ახლა ის 7 მეტრამდე გაფართოვდება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ძველ ნიშნულს დაუბრუნდება. ამასთან მდინარის კალაპოტში მოიჭრა 1 მეტრამდე მიწა და გაიზარდა მისი სიმაღლე, ამას ამბობენ ქუთაისის მერიაში. პროექტში, რომელიც მერიას აქვს, მითითებულია, რომ მდინარე ოღასკურას კალაპოტის კაპიტალურად მოწყობისათვის საჭიროა მდინარის ფსკერიდან დაგროვებული ქვიშახორღის ამოწმენდა მოხდეს. შემდგომში უკვე გვერდების შესავსებად ბეტონის ძირის ქვეშ მოეწყოს 20-40 მმ-ის ფრაქცია ღორღით, რომელიც დაიტკეპნება. უნდა ჩამოისხოს მდინარის ძირი ბეტონით, რომელსაც გვერდებზე გაუკეთდება არმატურის 10 მმ-იანი ნაშვერები, შემდგომ უკვე აიწყობა ეს არმატურის ბატე და ესეც დიამეტრით 10 მმ უნდა იყოს. ჩამოისხება ბეტონის კედლებიც 25 სმ-ის სისქის, რომელსაც შემდგომ უკვე ბიტუმის ემულსიას წაუსვამენ და ბეტონის კედლებს ზემოდან უნდა უკვე ქვიშაღორღი ამოუყვანონ და გაკეთდეს ფერდობი. სადაც შესაბამისად ლითონის მოაჩირებიც მოეწყობა. რკინის ფილები კი სადაც დაზიანებული ადგილებია, უნდა შესწორდეს და ღვიჩვები უნდა შეივსოს ქვიშა ცემენტის ხსნარით. ასეთია პროექტის ჩანაწერი.
მდინარეს, რომელიც ბეტონდება, ქალაქისათვის ქრონიკული ავადმყოფის სახელით არის ცნობილი. მდინარე უხვინალექის დროს, როგორც აღნიშნე, წლები აკალაპოტი და გადმოდის ხოლმე, რის გამოც ქალაქის ქუჩები, სკოლები და სხვა მნიშვნელოვანი დაწესებულებები იტბორება. არ ვიცი ბეტონი უშველის თუ არა, მაგრამ მდინარის ჩაბეტონების მაგალითები ჩემთვის მარტივად მოსაძიებელი არ აღმოჩნდა. თავს ვერც იმაზე დავდებ, რომ ეს მშვენიერი გამოგონება საქართველოში დაპატენტდება მაინც და მაინც, მაგრამ წინამდვილეში ქუთათურები ამ ისტორიით გადაწერენ თუ არა პრინციპში რაიმე ისტორიას, ეს ცალკე თემა. მაგრამ მაინც ხუმრობისაგან მგონია და სრული სერიოზულობით მინდა გითხრათ, რომ ამავე დროს შავ ზღვაში არქეოლოგების აღმოჩენამ შესაძლოა სანაოსნო წარსულთან დაკავშირებული მითების კორექტირება გამოიწვიოს. ბულგარეთის სანაპიროსთან ახლოს არქეოლოგებმა შავი ზღვის ფსკერზე 2400 წლის წინ ჩაძირული გემი იპოვეს, რომელიც ხელუხლებელ მდგომარეობაშია შენახული. 23 მეტრიანი ხომალდი, რომელსაც წყლის ზედაპირზე დაახლოებით კილომეტრი და 600 მეტრი აშორებდა, სავარაუდოდ ძველ ბერძნებს უნდა ეკუთვნოდეთ. მეცნიერები აღნიშნავენ, რომ გემი დაზიანებას ასეთ სიღრმეში ჟანგბადის ფაქტობრივად არარსებობის გამო გადაურჩა. ვერასდროს დავიჯერებდი, რომ კლასიკური სამყაროდან შემორჩენილ გემს ვნახავდი, ამბობს პროფესორი ჯონ ადამსი, შავი ზღვის წყალქვეშა არქეოლოგიური პროექტის ერთ-ერთი მთავარი მკვლევარი და აღნიშნავს, რომ ეს გემთმშენებლობისა და მეზღვაურობის შესახებ წარმოდგენებს სრულად შეცვლის. აღმოჩენილი ჩონჩხი კი ძალიან გავს ძველ ბერძნულ ლარნაკებზე გამოსახულ ხომალდებს. აი ისეთ ისტორიის წიგნში რომ ხვდებოდით ხოლმე სკოლებში. მკვლევარების გუნდი აღნიშნავს, რომ გემისთვის ადგილის შეცვლა ჯერ დაგეგმილი არ არის. საუთჰემპტონის უნივერსიტეტის მეცნიერებმა კი ხომალდის მცირე ნაწილი აღმოაჩინეს იმისათვის, რომ დაათარიღონ და დაადასტურონ ნამდვილად ეკუთვნის თუ არა ეს გემი ასეთი ძველი დროის პერიოდს. ამ აღმოჩენასთან დაკავშირებით კი რამდენიმე დღეში ლონდონში პრესკონფერენციაც იგეგმება შავი ზღვის ფსკერზე სამწლიანი პროექტის ფარგლებში. ჯამში არქეოლოგებმა სულ 60-ზე მეტი ჩაძირული გემი იპოვეს. აი ესეთი საინტერესო ამბები არის. ეს ნამდვილად იქნება ისტორიისთვის მნიშვნელოვანი და საინტერესო პროცესი და დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოსაც შავი ზღვის სანაპიროზე მდებარე ერთ-ერთ ძალიან საინტერესო ქვეყანას ისტორიულად ეს ამბავი ასევე საინტერესო პერსპექტივას პირდება. აი ამაზე რას ფიქრობ ზაზა, უკვე დილიდან შემომიერთება და ზაზა დილამშვიდობის. დილამშვიდობის, ანა, ქუთაისის მდინარიდან ზღვამდე ძალიან საინტერესო ისტორიები მოვისმინეთ ჩვენგან. პირველი ნაწილი უფრო დაუჯერებელი იყო, მიუხედავად იმისა, რომ ანტიკური ხანის გემი აღმოჩნდა და შესაძლებლად შეიძლება რთულიც იყოს. მოკლედ, რომ გადავიდე მე ჩემს საკითხზე, მთავარი შინაარსის მოყოლის შესაძლებლობა გამომეცალა ხელიდან და მაინც დავამატებ, რომ ეს ამბავი კარგი მარკეტინგული კამპანიის შემთხვევაში კოლხეთის დაბლობისა და მასთან დაკავშირებული მედიასა და იასონის მითის გამოყენებით სერიოზული ტურისტული პოტენციალის მქონე მიმართულებაა. თუმცა ვიდრე ამ აღმოჩენის დეტალები გაირკვევა და ამბავი იმისა, რომ ჩვენ საზღვაო აკვატორიაში უძველესი გემი დაცურავდა, თანამედროვე სამეზობლოს ამბებს და კოლას გადავხედავ. სომხეთის პარლამენტმა ნიკოლა ფაშინიანის პრემიერ-მინისტრად არ აირჩია, დასახელებული იყო მხოლოდ ერთი კანდიდატი, ნიკოლ ფაშინიანი. მას სასარგებლოდ კი ხმა არც ერთმა დეპუტატმა არ მისცა. წინააღმდეგი ერთი იყო, 11-მა კი თავი შეიკავა. ნიკოლ ფაშინიანის პრემიერ-მინისტრად ასარჩევად აუცილებლად იყო მინიმუმ 53 ხმის მოგროვება. ამგვარი გადაწყვეტილება თავად ფაშინიანის ინტერესებში შედის, რომელიც 16 ოქტომბერს პოსტიდან სწორედ იმიტომ გადადგა, რომ ხელახალი კენჭისყრა ჩავარდნილიყო, რაც ვადამდელ საპარლამენტო არჩევნების ჩატარებას ხელს შეუწყობს. თუ კი მომდევნო კვირაში სომხეთის პარლამენტი პრემიერს მეორე წრით ისევ ვერ დაამტკიცებს, ქვეყანაში ვადამდელი არჩევნები დაინიშნება, რაც ფაშინიანს უმრავლესობით მოსვლაში ხელს შეუწყობს და რეფორმების სრულფასოვნად გატარებაშიც დაეხმარება. ნიკოლ ფაშინიანმა თანამდებობა 16 ოქტომბერს დატოვა, ამ ნაბიჯით ფაშინიანი ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების ჩატარებას გეგმავს. იმ შემთხვევაში, თუ ორი კვირის განმავლობაში პარლამენტი ორი მცდელობით ახალ პრემიერ-მინისტრის არჩევას ვერ მოახერხებს, ეროვნულ კრებას დაითხოვენ, ქვეყანაში კი ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება, რაც ფაშინიანს ასე ძალიან უნდოდა. გადადგომამდე რამდენიმე კვირით ადრე ნიკოლ ფაშინიანმა პარტია აყვავებულ სომხეთთან მემორანდუმი გააფორმა, რომლის მიხედვითაც პარტია პრემიერობის საკუთარ კანდიდატს არ წამოაყენებს. ანალოგიურად მოიქცა დაშნაკცუნიანის არჩევნების პარტია, რომელიც არჩევნების ჩატარების სავარაუდო თარიღად არჩევნების დროს არ წარმოადგენს თავის კანდიდატურას და სავარაუდო თარიღი ასე ვთქვათ 10 დეკემბერი იქნება. ვიდრე კენჭისყრა იქნებოდა პრემიერობის მოვალეობის შემსრულებელმა ერთგვარად აღმოჩენებისათვის საინტერესო გზავნილები გააკეთა, სომხეთში მოქმედი ბუკმეიკერული კომპანიები უნდა დაიხუროს. ამის შესახებ პარლამენტში სიტყვით გამოსვლა სომხეთის პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა ნიკოლ ფაშინიანმა განაცხადა.
შეგვიძლია ეს მოვისმინოთ. ეს პროცესი ეტაპობრივად უნდა განხორციელდეს. პირველ ეტაპზე ბუკმეკერულ კომპანიებს შეზღუდებს დაუწესეთ, შემდეგ კი საერთოდ დავხურავთ. პირდაპირ ასეთი გადაწყვეტილების მიღება შეუძლებელია, ვინაიდან ეს სერიოზულ ძვრებს და უძრავი ქონების ბაზარზე ფასების კლებას გამოიწვევს. მისი თქმით, სომხეთის სხვადასხვა ქალაქებში მას ქალები ხშირად უყვებიან იმის შესახებ, რომ მათი ქმრები ხელფასებს მთლიანად ბუკმეიკერულ კომპანიებში ტოვებენ და ეს სიტუაცია უნდა შეიცვალოს. პრემიერობის მოვალეობის შემსრულებელმა ისიც თქვა, რომ ყარაბაღის კონფლიქტი შორს არის გადაწყვეტისგან, ვიდრე მოლაპარაკებებში ყარაბაღის ხელისუფლება არ ჩაერთვება. ნიკოლ ფაშინიანმა ქვეყნის პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას განაცხადა, რომ ის უფლებამოსილია წარმოადგინოს სომეხი ხალხის ინტერესი, მაგრამ არა ყარაბაღის იმ მიზეზით, რომ ის არ მონაწილეობს ამ პროცესში. სომხეთის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა ამავდროულად ამ გამოსვლაში აბსურდული ჭორი უწოდა ინფორმაციას, რომ სომხეთის მთავრობაში არის ხალხი, ვისაც ყარაბაღის კონფლიქტის მოგვარება საიდუმლოდ სურს. ყარაბაღის საკითხი საიდუმლოდ გადაწყვეტა არ მოხდება, თუ მოლაპარაკებებში კონფლიქტის მოგვარების გზა გამოიძებნა, რომელსაც მე მისაღებად ჩავთვლი, პირველ რიგში განსახილველად ხალხს წარუდგენ და აზრს ვკითხავ, ამბობს ნიკოლ ფაშინიანი. პარლამენტის საგანგებო სტომაზე მან ისიც თქვა, რომ სომხეთსა და რუსეთს შორის, სომხეთსა და ევროპას შორის სრული ურთიერთობა ჩამოყალიბდა. ამის შესახებ მან პარლამენტის საგანგებო სტომაზე ისაუბრა. თავიდან ჩვენ გვაბრალებდნენ იმას, რომ რუსეთთან ურთიერთობები გამოუსწორებლად გაფუჭდა. მინდა დაგარწმუნოთ, რომ ერევანსა და მოსკოვს შორის სრული ურთიერთობა ჩამოყალიბდა. შემდეგ იმაში დაგვადანაშაულეს, რომ ევროპასთან გვაქვს ცუდი ურთიერთობა, მაგრამ ევროპის ქვეყნებთანაც სრული ურთიერთობა გვაქვს. მან ასევე თქვა, რომ დღეს ერევანში ამერიკული დელეგაცია ჩადის და მათთან ურთიერთობაში სომხეთი იმავე შედეგს მიაღწევს, რაც სხვა პარტნიორებთან მიაღწია. საქმე ისაა, რომ სომხეთში არსებობს ლეგიტიმური მთავრობა, რომელსაც შეუძლია ყველა საგარეო პარტნიორთან კარგი ურთიერთობა დაალაგოს, აღნიშნა ფაშინიანმა. მას შემდეგ, რაც უკვე ყოფი სტუმრების ცეკვა თამაში ვიხილეთ, დარწმუნებული რომ აქაც ძალიან საინტერესო ამბები გვეუბნება. საინტერესო პროგრამით დახვდება სავარაუდოდ ამერიკელ პარტნიორებსაც. სავარაუდოდ შთამბეჭდავი უნდა იყოს ეს შეხვედრა და ზაზა ბარემ ერთი ამბავიც ტრამპის განცხადებებამდე თავდაცვის იარაღის შეთანხმებებზე თეთრმა სახლმა გაეროსთან არსებული მსოფლიო საფოსტო კავშირიდან გამოსვლის შესახებ პროცედურები დაიწყო და ამ ინფორმაციას Wall Street Journal-ი ავრცელებს და ამერიკელი მაღალჩინოსნები მასში უწყობიან, რომ ტარიფები ჩინეთის სასარგებლოდ არის მოწყობილი და ეს კი დიდი ხანია აღარ არის განვითარებადი ქვეყანა, არამედ უკვე მსოფლიოს ნომერ მეორე ეკონომიკა გახდა. ჯამში ისინი თვლიან, რომ ასეთი გადაწყვეტილება უბიძგებს ჩინელებს, რომ დასხდნენ და თემაზე მოლაპარაკება დაიწყონ. შეერთებულ შტატებს სურთ თავად დააწესონ ტარიფები ტვირთებზე, ანუ საუბარია დაახლოებით 2 კილომდე ტვირთებზე. ტრამპი და მისი ადმინისტრაცია კი რუსეთზე არა მხოლოდ რაკეტ საერთაშორისო შეთანხმების გამოსვლიდან, არამედ 2 თვეში ერთხელ ან შესაძლოა სანქციების ყოველთვიური ახალი ტალღებით იმუქრებიან. მათ ვისაც დღემდე ქონია, რომ ამ სანქციებს არ აქვს შესაბამისი ასახვა რუსეთის ეკონომიკას და მის ბიზნესზე, შემიძლია დარწმუნებით უთხრა, რომ ისინი ძალიან ცდებიან და ამასთან დაკავშირებით თუ გადახედავენ მსოფლიო მედიას, რომელიც ეკონომიკაზე წერს, ძალიან კარგადაც აღმოაჩენენ ყოველ შემთხვევაში გავლენებს. რუსეთის ერთ-ერთი წამყვანი სამრეწველო ჯგუფი სილოვიე მაშინიკი სანქციების გამო მთლიანად ვიეტნამში არის დაზარალებული. მაშინ აქ 930 მილიონი პროექტი უნდა განხორციელებულიყო და ეს კი დაახლოებით საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტის მეხუთედია, მოკლედ საქართველოს მოკლედ ვიეტნამში მდებარე ჰიდროელექტროსადგური რამდენიმე კონტრაქტორმა უბრალოდ 15-მა დატოვა ჯამში და მიზეზად სწორედ ეს სანქციები იყო დასახელებული. უმსხვილესი კონცერნი სილოვიე მაშინი თავის ანუ რუსულ მთავრობას ამასთან დაკავშირებით პრეტენზიას უგზავნის, რომ კეთილი უნდა ინებონ და მიხედონ ახლა ვიეტნამის მთავრობასთან ურთიერთობას, მათაც გადახედონ შესაბამის ვადებს და კონტრაქტის პირობებს, იმიტომ რომ რეალურად ძალიან დიდი პრობლემის წინაშე ედგარან. მე გავყვები მაშინ სოფლიო პოლიტიკურ ციებ-ცხელებებს და გუშინდელ სოფლიო პოლიტიკურ მოვლენებზე გავამახვილებ ყურადღებას და ამ მოვლენებს ნავთობზე კვავინდებულად მოახერხა საკუთარი, ასე ვთქვათ, ზეგავლენის მოხდენა, რაც ფასის მკვეთრ ვარდნაში გამოიხადა. ბრენტის მარკის ნავთობის ფასი 4 შაბათის ვაჭრობაზე მინუსს აფიქსირებდა. ეს იმ ფონზე, როდესაც ანტირანული სანქციების გამო ნედლეულის მიწოდებასთან დაკავშირებით შექმნილი აჟიოტაჟი ძლივს ჩაცხრა. ამ გარემოებას დაემატა შავ ოქროზე მოთხოვნის შემცირების მოლოდინის ზრდაც და ბრენტის
მარკის ნავთობის ფიუჩერსების ფასი ლონდონის ბირჟაზე თბილისის დროით დაახლოებით 15 საათზე 0.51%-ით იყო შემცირებული და ბარელზე $76.05 უტოლდებოდა. ვაშინგტონის მიერ თეირანისთვის შეზღუდვების ამოქმედების წინ საუდის არაბეთმა ბაზარი დაარწმუნა, რომ კვლავაც პასუხისმგებლიანი მიმწოდებელი იქნება და ყველაფერს გააკეთებს ბაზარზე არსებული მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად. ინვესტორები, რომლებიც ნედლეულის დეფიციტის მოვლენში იყვნენ, ერ-რიადის ამ განცხადებამ დააშოშმინა და გაამხნევა კიდეც. ეს ყველაფერი კი გუშინ ინფოზე ხდებოდა, როცა საუდის არაბეთის ენერგეტიკის მინისტრი აცხადებდა, რომ სულ რამდენიმე საათის წინ ალ-ფალეხი არ გამორიცხავდა, რომ მსოფლიო ბაზარზე მიწოდებასთან დაკავშირებით გაურკვევლობის გამო შესაძლოა ბარელზე ნავთობის ფასი $100 ნიშნულსაც გადასცენოდა. მე ვერ მოგცემთ გარანტიას, რადგან არ შემიძლია წინასწარ გავთვალო, რა მოხდება სხვა მწარმოებლებთან ოქტომბერში საუდის არაბეთში მოპოვება 10.700.000 ბარელს შეადგენს დღეღამეში და შემიძლია ვთქვა, რომ საჭიროების შემთხვევაში შეგვიძლია დავიდეთ 12 მილიონ ბარელამდე დღეღამის განმავლობაში, მაგრამ თუ ბაზრიდან 3 მილიონი ბარელი გაქრება, ჩვენ ვერ შევძლებთ ამოცულობის აღდგენას, ამიტომ უნდა გამოვიყენოთ ნავთობის დასაწყობებული მარაგები, აღნიშნავდა მინისტრი და ისიც თქვა, რომ ბაზარი უფრთხის ნავთობის დეფიციტს და თუ ისინი კვლავ განაგრძობენ ოპეკი პლუსის ფარგლებში მოპოვების შემცირებას, მაშინ ნავთობის ფასი $100-ზე მეტის ფასს დააფიქსირებს. მოკლედ, მათ მიიღეს ეს ზომები და შესაბამისად ჩვენ ნახეთ, რა მოხდა გუშინ ჯამში ნავთობის საერთაშორისო ბაზრებზე. არა, ნავთობის საკითხი რო ამოვწუროთ, ვარემეც გავყვები ამ ხაზს და იმედია ნავთობის ფასის ზრდას ტრამპი დაპირებისამან როგორმე წინ აღუდგება, სხვაგანაც რთული წარმოსადგენელი და დასათვალია, რა შეიძლება ღირდეს ბენზინი საქართველოში ვალუტის არსებული კურსის გათვალისწინებით და ეს პრობლემა არა მხოლოდ საქართველოს მიმართ დგას, ზოგადად გლობალური პრობლემა შეიძლება გახდეს ნავთობის ფასის ზრდა, ამიტომ ტრამპის იმედი აქაც გვაქვს. ნახოთ რა მოხდება. კურსი ლარი და დოლარი კი შემოსავლების ნაწილში ნამდვილად მნიშვნელოვანია. წესა BMD-ის მკითხველებისათვის შოთა ტყეშელაშვილმა გუშინ ძალიან საინტერესო სტატისტიკა მოამზადა. შეუძლებელი მინიმუმი შესაძლებელია თუ არა 5 ადამიანმა თვეში 329 ლარად იცხოვროს. მოკლედ საქსტატის 2018 წლის სექტემბრის მონაცემებით ჩვენმა ჟურნალისტმა გაანალიზა და თითოეულ ადამიანზე გამოდის, რომ 30 დღის საჭიროებები უნდა რომ დავიანგარიშოთ კონკრეტულ და ძალიან პატარა რიცხვებს ვიღებთ. ამაზე სატელევიზიო მიმოხილვა უკვე თათია ჩაფიჩაძე მოგვიმზადა და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. თათია, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, ანა. პირველ რიგში მინდა რომ შენ კითხო, როგორ ფიქრობ 30 დღის განმავლობაში 67 ლარად და 82 თეთრად რის ყიდვას და რომელი ხარჯების დაფარვას მოახერხება? ანუ ერთ თვეში რო გქონდეს დაახლოებით ყველაზე მაქსიმუმ 70 ლარი, ალბათ კომუნალური გადასახადები დაიფარებოდა, ისიც განსაკუთრებით ზამთარში გამიჭირდებოდა არცად. როგორც ჩვენ საქსტატს გაანგარიშების სულ სხვა სტანდარტები აქვს, ანა, რომელიც რეალური ცხოვრებისგან საკმაოდ შორსაა და მიუხედავად მრავალგზის დაპირებისა, ჯერჯერობით ამ კუთხით ცვლილებები არ მოხდარა. როგორც უკვე აღინიშნა, სექტემბერში 5 სულიანი ოჯახის საარსებო მინიმუმად 329 ლარი და 10 თეთრი დასახელდა. ეს ნახა კი ისე უნდა გაიყოს, რომ ოჯახის თითოეულ წევრს ჰქონდეს დაბალანსებული კვება. საინტერესოა, როგორ ახერხებს ამას 67 ლარად და 82 თეთრად საქსტატი. თავდაპირველად აღნიშნა, რომ დღეს არსებული სისტემა მხოლოდ და მხოლოდ საკვების ღირებულებას ეფუძნება და მასში არ შედის კომუნალური ტარიფები, ტრანსპორტი და სხვა მრავალი ისეთი ხარჯი, რომელთა გაღებაც ყველა ადამიანს უწევს. განსაკუთრებით კი ეს ხარჯები ზამთრის სეზონზეა გასათვალისწინებელი, როდესაც მაგალითად გათბობაზე ზაფხულთან შედარებით 20%-ით მეც ვხარჯავთ. თუმცა ზამთრისა და ზაფხულის საარსებო მინიმუმებს შორის სხვაობა მხოლოდ 8 ლარია. როგორია საერთაშორისო გამოცდილება? უნდა აღვნიშნოთ, რომ მსოფლიოს ქვეყნების ნაწილი საარსებო მინიმუმს საერთოდ არ ითვლის და შესაბამისად ერთიანი საერთაშორისო მეთოდოლოგია არ არსებობს. შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის კვლევის მიხედვით კი საქართველოში საარსებო მინიმუმს აღრიცხავენ თითქმის ანალოგიური სისტემით, რაც 2005 წლამდე ყაზახეთში გამოიყენებოდა. საუბარია 70-30-ის პროპორციულ განაწილებაზე. უფრო მეტი დეტალი მის შესახებ, თუ რა შედის უკვე კვების რაციონში და როგორ ვითვლით საქართველოში საარსებო მინიმუმს, შეგვიძლია ვნახოთ ჩვენ სიუჟეტში. საქსტატის მონაცემებით 5 სულიანი ოჯახის საარსებო მინიმუმი 329 ლარი და 10 თეთრია, რომელიც მხოლოდ სურსათის ხარჯებს ითვალისწინებს. საკვები რაციონი დღეში 2300 კილოკალორიას მოიცავს. თვიური რაციონის ცხრილში კი სხვა პროდუქტებთან ერთად პური, ლობიო, ბრინჯი, ქათმის ხორცი, კარტოფილი, ძეხვი, კომპოსტო და მაწონი შედის. საარსებო მინიმუმის გამოთვლისას აღნიშნულ საკვებ რაციონს აჯამებენ, რის შემდეგაც თვეში მისი ღირებულება ანგარიშდება. შემდეგი საფეხურია მიღებული თანხის შევაჭრების კოეფიციენტზე გაყოფა. შევაჭრების კოეფიციენტი კი პროდუქტის
ინსტიტუტის საბაზრო ღირებულებასთან შედარებით 14%-ით ნაკლებ თანხას გულისხმობს, რაც 2003 წლისგან განსხვავებით დღეს ჰიპერმარკეტებსა და სუპერმარკეტებში პრაქტიკულად შეუძლებელია. სასურსათო ხარჯების დათვლის შემდეგ სასურსათო კალათის ღირებულება საქსტატი 0.7-ზე ყოფს, რაც იმას ნიშნავს, რომ საკვების ხარჯი საარსებო მინიმუმში 70%-ით განისაზღვრება. შესაბამისად, დანარჩენი 30% არა სასურსათო ხარჯია. საქსტატის მონაცემებითვე საქართველოში მოსახლეობის საშუალო სასურსათო ხარჯი მათ მთლიან ხარჯებთან მიმართებით 41.4%-ია. დანარჩენ 58%-ს მოსახლეობა სხვა სერვისებში იხდის. საარსებო მინიმუმის დათვლაში კი გამოიყენება სასურსათო ხარჯების 70%-იანი მაჩვენებელი, დანარჩენი 30% ისევ სასურსათო ხარჯებიდან იანგარიშება. შესაბამისად, ერთადერთი რეალური ცვლადი, რომელსაც დღეს საარსებო მინიმუმზე აქვს გავლენა, არის ქვეყანაში სურსათის ფასები. თავარი გზავნილები ტურიზმის ინდუსტრიის მსოფლიო ფორუმიდან Welcome Challenge სარეკლამო კომპანიის შესარჩევად, რომელიც ლიცენზირებულ ტაქსებთან ითანამშრომლებს, მალე კონკურსი გამოცხადდება და ქუთაისში ყინულის მოედანს მალე ყინული ექნება. კეთქუთაის არ ვეშვებით, თუმცა ბიზნეს სიახლეები არანაკლებ საინტერესო ამბებით გვაქვს შევსებული. ინოვაციები, რომლებსაც ახლა საქართველოში წარმოადგენთ, მნიშვნელოვნად შეცვლიან როგორც ტურიზმს, ისე ყველა სხვა ბიზნესს. ამის შესახებ მასპინძლობისა და ტურიზმის ინდუსტრიის მსოფლიო ფორუმი Welcome Challenge-ის სპიკერი, National Geographic Traveler-ის დამფუძნებელი და ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი დაუნ დრიუმი აცხადებდა. მისი თქმით, კონფერენცია Welcome Challenge მთელს მსოფლიოში კარს გაუხსნის საქართველოს და წარმოაჩენს მას როგორც ქვეყანას, რომელსაც უნდა ესტუმრო, რათა გაეცნო როგორც ტურიზმის, ისე სხვა სფეროებში დაენერგიულ ტექნოლოგიებს. ვფიქრობ, რომ ეს დიდი დასაწყისია, ამბობს მასპინძლობისა და ტურიზმის ინდუსტრიის მსოფლიო ფორუმზე სპიკერი, National Geographic Traveler-ის დამფუძნებელი და ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი. ამავე კონფერენციას გუშინ ეკონომიკის მინისტრი გიორგი ქობულიაც ესწრებოდა, რომელმაც თქვა, რომ ტურიზმი საქართველოში ერთ-ერთი კი არა, ალბათ ჩვენი ეკონომიკის ყველაზე მნიშვნელოვანი სექტორია. საქართველო ტურისტული ქვეყანაა და დღესდღეობით ჩვენს ქვეყანას ეკონომიკურად რომ შევხედოთ, ტურიზმი ყველაზე დიდ საექსპორტო სექტორს უქმნის, რომელიც კიდევ უფრო გაიზრდება და მნიშვნელოვანი გახდება ჩვენი ქვეყნისთვის, ამბობს ქობულია. ის ასევე აღნიშნავს, რომ ტურიზმის ინდუსტრიის მსოფლიო ფორუმის ფარგლებში, რომელიც თბილისში იმართება, ამ ღონისძიებაზე გამოსვლისას მასშტაბური ფორუმების საქართველოში გამართვა ძალიან მნიშვნელოვანი და საპატიოა და ერთ-ერთ გამოწვევად, რომელიც ქვეყანას რჩება, ასახელებს მომსახურების სფეროს გაუმჯობესებას. ბიზნეს დღეს ყველაზე მეტად განჭვრეტადი ეკონომიკური პოლიტიკა სჭირდება, განაცხადა Global Benefit Georgia's გენერალურმა დირექტორმა ნინა კობახიძემ გადაცემაში ქალების ნარატივი. მიუხედავად იმისა, რამდენჯერ შეიცვლება ეკონომიკური ბლოკის მინისტრები თუ პრემიერი, ქვეყნის მთავარი მიზანი უცვლელი უნდა დარჩეს. ხალხმა უნდა იშოვოს მეტი ფული და შეიქმნას მეტი დოვლათი და იყოს უკეთესი ეკონომიკა, ამბობს კობახიძე. პრობლემებზე საუბრისას კი Global Benefit Georgia's გენერალურმა დირექტორმა მთავარი მიზნის განსაზღვრის აუცილებლობა დაასახელა, რომელიც მთავრობების სრულების მიუხედავად ყველასთვის ერთი უნდა დარჩეს. ფიანი მიზანი განსაზღვროთ, რომ ხალხს კონდეს უფრო მეტი შემოსავალი. ეს უნდა იყოს მთავარი მიზანი. ნებისმიერი ახალი პოლიტიკური დაჯგუფების, პარტიის თუ პრეზიდენტის თუ პრემიერის მიზანი უნდა იყოს, რომ ყველანაირად სწორად დაალაგოს თავისი, თქვათ, პოლიტიკური პროცესები იმისთვის, რომ ხალხმა იშოვოს მეტი ფული, ხალხმა იშოვოს მეტი იყოს სამუშაო ადგილი და ამ სამუშაო ადგილებს შექმნეს ბიზნესი. მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფო მას შეიძლება აკეთოს ბიზნესის გასაკეთებელი საქმე. პირველ რიგში ყოველთვის უნდა შექმნას სწორი მოლოდინები, ანუ სწორი პოლიტიკური პროცესები. თუ მივდივართ მაგალითად რაღაც კონკრეტულ მიზნამდე, ამ მიზნამდე უნდა მივიდეთ. არ შემოგდათ თქვენს ენაზე რო ვთქვათ, ანუ ეკონომიკური ეფექტის გარეშე კანონების მიღება არის ყველაზე დამანგრეველი დღეს. ქალების ნარატივში სტუმრობისას ნინა კობახიძემ კომპანიის სიახლეებიც გაგვიზიარა. Global Benefit Georgia საცალო ბაზარზე აქტიურდება და იანვრიდან უკვე ონლაინ გაყიდვებით პერსონალური მართვის რისკების პროდუქტების გაყიდვა იწყება, რომლით მოსარგებლებიც საოჯახო რისკებს სრულად დააზღვევენ. ათვისებული იქნება ოჯახის წევრების სამედიცინო და არა მხოლოდ სამედიცინო რისკებიც. ადამიანები უნდა მივხვდეთ, რომ დაზღვევა არ არის ფუფუნება და გადახდილი თუნდაც 20, 30 ან 50 ლარი გაცილებით მეტი მატერიალური მოცულობის პროდუქტი შეძენის საშუალებას გაძლევს.
სარეკლამო კომპანიის შესარჩევად, რომელიც ლიცენზირებულ ტაქსებთან ითანამშრომლებს, მალე კონკურსი გამოცხადდება. ამასთან დაკავშირებით თბილისის მერმა კახაკალაძემ განაცხადა, მისი თქმით, ხარჯებს, რომელიც ავტომანქანების თეთრად შეღებვას უკავშირდება, თავის თავზე სწორედ ეს შერჩეული სარეკლამო კომპანია აიღებს. ტაქსების რეფორმის მეორე ეტაპზე ლიცენზიას მიიღებენ ის ტაქსები, რომლებიც ტექნიკურ დათვალიერებას წარმატებით გაევლიან და მანქანები მოწესრიგებული ექნებათ. არავითარი გადასახადი მათ აღარ დაჭირდებათ. მათ ასევე აქვთ შეღავათ ის, რომ საშემოსავლო გადასახადს არ გადაიხდიან, ქალაქში იქნება საპარკინგი ადგილები სპეციალურად მათთვის, სადაც გაჩერება უფასოდ შეეძლებათ. მათ ასევე შეეძლებათ, რომ საკუთარ ავტომანქანებზე რეკლამა განათავსოთ და ეს შემოსავალიც მათი იქნება, ამბობს დედაქალაქის მერი. მისი ინფორმაციით, ამ დროისთვის თბილისში უკვე რეგისტრირებულია 20,000-მდე ტაქსი. 9 თვიანი პაუზის შემდეგ ქუთაისის ყინულის მოედანს მალე ყინული ექნება. მერია ყინულის მოედნისათვის საყინულე დანადგარს ყიდულობს. აგრეგატის შესაძენად კი ელექტრონული ტენდერი 218,000 ლარზეა გამოცხადებული. ქუთაისი პოსტის ინფორმაციით, წინადადებების მიღება ამ წლის 11 ნოემბერს იწყება და 5 ნოემბერს სრულდება. ყინულის მოედანი აგრეგატის გაფუჭების გამო ამ წლის თებერვლიდან იყო დაკეტილი და ხელოვნურ-საფარიანი საციგურაო მოედანი ჯამში 2010 წლიდან არის გახსნილი. ფოთში კი წყალარინების ქსელის რეაბილიტაცია დაიწყო. MSCUS-ის ინფორმაციით, სამუშაოებს კომპანია თაჰალ გრუპი აწარმოებს და ამ ეტაპზე სუბკონტრაქტორ კომპანიასთან ერთად მოსამზადებელი სამუშაოები ხორციელდება, რაც არსებული მილების გამტარიანობის შემოწმებას, გაწმენდასა და დაზიანებული უბნების აღდგენას გულისხმობს. MS News-ის აღნიშნავს, რომ პარალელურად კომპანია ახალი მილების მონტაჟის სამუშაოებსაც იწყებს და ამჟამად სამუშაოები უკვე ცენტრის უბნებში მიმდინარეობს. კომპანია მალე დარჩენილ 32 ქუჩასაც დაფარავს. პროექტი კი ამ წელს ხელმეორედ განახლდა. მის ფარგლებში ფოთში თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი წყალარინების ქსელი და სატუმბი სადგურები უნდა მოეწყოს. სამუშაოების ღირებულება დაახლოებით 90 მილიონ ლარამდეა. ასოციაციის ქართული ღვინო ინიციატივით და ორგანიზებით კი 15-17 დეკემბერს საქართველოში საფერავის პირველი საერთაშორისო კონკურსი ჩატარდება. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ამ კონკურსის მიზანია ხელი შეუწყოს ქართული წითელყურძნიანი ბაზის ჯიშის საფერავის და მისგან დამზადებული მრავალფეროვანი ღვინოების ცნობადობის ამაღლებას მთელ მსოფლიოში. კონკურსზე შესაძლებელია წარდგენილი იყოს საფერავის ყურძნის ჯიშისგან ნებისმიერი ტექნოლოგიით წარმოებული ღვინო მსოფლიოს ნებისმიერი ქვეყნიდან და რეგიონიდან. საკონკურსო ნიმუშების გასინჯვას კი ქართული და უცხოელი ექსპერტებისგან შემდგარი ჟიური მოახერხებს. ჟიურის თავმჯდომარე ბრიტანელი ჟურნალისტი და ღვინის მწერალი ენდრიუ ჯეფორდი იქნება კონკურსის მხარდამჭერი. განმას დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო და ღვინის ეროვნული სააგენტო არიან. ღვინო მოგზაურობაა, მაგრამ არსებობენ ისეთი მოგზაურებიც, რომლებიც ახალ ქვეყანაში აღმოჩენების გაკეთებას წიგნის მაღაზიებით და ბიბლიოთეკებით იწყებენ. ასულაც მათ გამო მოგზაურობენ. წიგნების მოყვარულებისათვის ახალ მაღაზიებში ხეტიალი და თაროებზე შემოვლაგებული ყველა წიგნის გადაფურცვლა ისეთივე სასიამოვნო შეიძლება იყოს ზოგისთვის, როგორც მაგალითად მოდის მოყვარულებისათვის ტანსაცმლის მაღაზიებში ფასდაკლებების თვალიერება. ევროპა ამ მხრივ ერთ-ერთ ყველაზე მდიდარ კონტინენტს წარმოადგენს, როგორც ინტერიერით, ასევე წიგნების რაოდენობით, ავტორებით და ასე შემდეგ. უამრავი წიგნის მაღაზია მიმოფანტული. ახლა სალომე ჭიპაშვილი იმ წიგნების მაღაზიებს გაგოცნობს, რომელიც ევროპაში ყველაზე ლამაზი და ცნობილია. ლონდონი დედამიწის ლიტერატურული ცენტრია. ამ ქალაქში უამრავი წიგნის მაღაზიაა, რომელიც ყურადღებას იმსახურებს. თუმცა, ჩვენ Don't Books-ი შევარჩიეთ. ის 1990 წელს გაიხსნა და მას შემდეგ უამრავი ადამიანის საყვარელ ადგილად გადაიქცა. წიგნის მაღაზია პოსტვიქტორიანულ არქიტექტურულ სტილშია აშენებული, დიდი ფანჯრებითა და მუხის თაროებით, რომელსაც კლასიკური და თანამედროვე ლიტერატურის ნამუშევრები ამშვენებს. Don't Books-მა 2010 წელს საკუთარი გამომცემლობა შექმნა და წიგნების წარმოება დაიწყო. რომი თავისი ღირსშესანიშნაობებით მთელ მსოფლიოშია ცნობილი, თუმცა ამ ქალაქს არანაკლები ურბანული კულტურა აქვს, რომელიც მეტწილად არქიტექტურის დამსახურებაა. ვიწრო ქუჩებში გაწყობილი წიგნის მაღაზიებიც რომაული კულტურის ნაწილია, მათ შორის კი ყველაზე გამორჩეული Open Doors Bookshop-ია, სადაც იშვიათ წიგნებს იპოვით ინგლისურ, იტალიურ და ფრანგულ ენებზე.
ევროპის ორი დიდებული დედაქალაქის ხსენების შემდეგ პარიზის ჯერიც დადგა. ამ ქალაქში თუ მოხვდებით და თან წიგნებიც გიყვართ, Shakespeare and Company საუკეთესო არჩევანი იქნება წიგნების შესაძენად. ის პარიზის ცენტრში, პარიზის ღვთისმშობლის ტაძართან ძალიან ახლოს მდებარეობს და მიგნება არ გაგიჭირდებათ. შექსპირის სახელის ნაკვალევს თუ გავყვებით, პრაღაში არაჩვეულებრივ წიგნის მაღაზიას მივადგებით. Shakespeare and Sons, შექსპირის დრამატურგიით შთაგონებული მაღაზია, რომელიც 2002 წელს გაიხსნა. მისი კონცეფცია მარტივია, ყველაფერი, რაც ლიტერატურის მოყვარულებს სჭირდებათ. ეს ნიშნავს, რომ აქ მხოლოდ წიგნები არ იყიდება. თქვენ შეხვდებით ლიტერატურული გმირების პატარა სათამაშოებს, პოსტერებს, მოусმენთ სასიამოვნო მუსიკას და ლიტერატურულ კაფეში ჩაის დალევასაც მოახერხებთ. ლისაბონში არსებობს წიგნის მაღაზია L'Air de Vagar, რომელიც თავისი ორიგინალური ინტერიერითა და სერვისების მრავალფეროვნებით ერთ-ერთი გამორჩეულია. L'Air de Vagar ქართულად ითარგმნება როგორც წაიკითხე ნელა. ასეთი სახელი წიგნის მაღაზიას სწორედ მისი მრავალფეროვანი კონცეფციის გამო დაერქვა. ვალუტის კურსის გამოუცხადებლობის პირობას ამ ეთერში მეც დავდებ და ბოლომდე დავიცავ, მით უმეტეს იმ პირობებში, როდესაც დიდ ცვლილებებს ბაზარზე ადგილი არ ჰქონია, არაფერი განსაკუთრებული არ მომხდარა, მოლოდინების შედეგებს კი ჩვენ დავაკვირდებით სამომავლოდ. უფრო საინტერესო გუშინდელი კობა გვენეტაძის 12 საათზე დაწყებული ბრიფინგი იყო, რომელსაც BMG-ს Facebook გვერდზე თვალს მიადევნებდით. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის დანაკვეთი უცვლელად 7%-ზე დატოვა. მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომის შემდეგ სების პრეზიდენტმა კობა გვენეტაძემ ტრადიციული ბრიფინგი გამართა, სადაც განაკვეთის დატოვების მიზეზები განმარტა და ახსნა. ეროვნული ბანკის პროგნოზით ინფლაცია წლის განმავლობაში მიზნობრივ 3%-იან ნიშნულთან ახლოს დარჩუნდება. სების შეფასებით ბოლო პერიოდში გაზრდილია საგარეო ფაქტორებიდან მომდინარე მაკროეკონომიკური რისკები, რაც ნეგატიური მოლოდინების გააქტიურებასა და სავალუტო ბაზარზე მერყეობის ზრდას უწყობს ხელს. თუმცა მიუხედავად ამისა, ცენტრალურ ბანკში ინფლაციის მიზნობრივი დონიდან დიდ გადახრას არ ელოდებიან და ამ მხრივ სტაბილურობას პროგნოზირებენ. ზაზა კობაგუნეტაძე ამავე ბრიფინგზე აღნიშნა, რომ სებს ასეთი მოლოდინის საფუძველს მოსალოდნელზე დაბალი ეკონომიკური აქტივობა აძლევს, რაც თავის მხრივ ინფლაციაზე ზრდის მიმართულებით მოქმედ რისკებს ამცირებს. სწორედ აქედან გამომდინარე, ჩვენ ვიკითხეთ გონეტაძესთან იმ ფონზე, როცა ეკონომიკური აქტივობა მოსალოდნელზე დაბალია, 1 ნოემბრიდან კი ფიზიკური პირების დაკრედიტების ახალი წესი ამოქმედება, რომელიც ცეცხლების გაცემას ჯამში შეზღუდავს და შეამცირებს. რა გავლენა ექნება ამ რეგულაციებს ეკონომიკური ზრდის ტემპზე, ვინაიდან ეროვნული ბანკი ამბობდა, რომ 0.6%-ით შეამცირებდა ზრდას. რამდენიმე დღის წინ კი შეხვედრაზე, როგორც თავად ამ შეხვედრის მონაწილეები აღნიშნავდნენ, ისევ სები ამბობს, რომ 0.8%-ით შეანელებს ეკონომიკურ ზრდას. მოკლედ, რას ემყარებოდა ეს გათხრები ჩვენთვის იყო საინტერესო. ცენტრალური ბანკის პრეზიდენტი კი აღნიშნავს, რომ სხვადასხვა პერიოდში, როდესაც შეფასებები კეთდება და პროგნოზები, ეს იმ კონკრეტული პერიოდის მონაცემებს აყუნება და ამბობს, რომ მსგავსი რეგულაციების დახასიათებისას აუცილებლად უნდა იყოს გათვალისწინებული, რა გავლენა ექნება მას გრძელვადიან პერიოდში. ეს ადაგება არსებულ სიტუაციას შეუძლებელი ხდება და ამის შედეგად ის პოტენციური გავლენა, რაც შეიძლება გქონდეს ამ რეგულაციას, აუცილებლად იქნება დაკომპენსირებული და უფრო მეტის მონტანი იქნება საშუალოვადიან და გრძელვადიან პერიოდში. ის გრძელვადიანი დადებითი თანმხვედრი მოვლენები, რაც ექნება ამ რეგულაციას, გადაწონის ნამდვილად იმას, რასაც შეიძლება პოტენციურად მოკლევადიან პერიოდში გქონდეს. ეს არის 0.8% ბოლო ინფორმაციით. ალბათ ყველაზე უარეს შემთხვევაში კი. საკმაოდ ვრცელი ბრიფინგი იყო, თუმცა ბევრი საინტერესო თემა დარჩა ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან სასაუბრო, რისთვისაც მას დიდი სიამოვნებით უმასპინძლებით ამ სტუდიაში და კიდევ ერთხელ საჯარო მოწვევას ვუგზავნით. დღეს ფაქტია ეს არ გამოვიდა და რაც ზუსტად ვიცით რომ გამოვა, ეს ამინდის პროგნოზის დეტალური გაცნობა, რომელსაც ტრადიციულად ანა ვაპირაშვილი წარმოგვიდგენს. ანა, გელოდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება დღის მეორე ნახევრიდან შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება უმეტეს რაიონში იწვიმებს, ზოგან ძლიერადაც და შესაძლებელია იყოს ელჭექით. დღის მეორე ნახევრიდან კი იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. ზოგან დრო გამოშვებით ძლიერად. სოხუმში იწვიმებს და იქნება 24 გრადუსი, ბათუმში 25 გრადუსი დაფიქსირდება და აქაც წვიმაა მოსალოდნელი. ქობულეთშიც იწვიმებს და 24 გრადუსი იქნება ისევ როგორც ფოთში. ქუთაისში 24 გრადუსი ელოდებიან ასევე წვიმასთან ერთად, ზუგდიდში 23 გრადუსი ისევ როგორც ოზურგეთში და ამ ქალაქებშიც წვიმას ვარაუდობენ. ონშიც წვიმაა მოსალოდნელი და 19 გრადუსი. გორშიც და აქ 23 გრადუსი იქნება. ცხინვალში კი ჰაერი 22 გრადუსამდე თბება. მარნეულში 23 გრადუსი იქნება ისევ როგორც რუსთავში, ახალციხეში 1 გრადუსით მეტი, 24 გრადუსი და ბორჯომშიც 24 გრადუსი დაფიქსირდება და ყველა ამ ქალაქში წვიმს. იწვიმებს ბაკურიანშიც და ახალქალაქშიც, სადაც 18 და 17 გრადუსი იქნება შესაბამისად. 16 გრადუსი უკვე სტეფანწმინდაშია მოსალოდნელი და აქაც წვიმას ელოდებიან. მთელოვში ხანმოკლე წვიმა იქნება და 23 გრადუსამდე გათბება ჰაერი. თბილისში კი დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, ელოდებით მცირე ნალექს, შესაძლოა იყოს ელჭექი, დასავლეთის მიმართულების ქარიც იქროლებს და შედარებით თბილა უკვე ჩამოთვლილ ქალაქებთან შედარებით აქ 24 გრადუსი იქნება. მოკლედ, ასეთი ამინდი გველოდება დღეს, რომელსაც ძალიან საინტერესო საქმიანობთან ერთად დავიწყებთ და გადავხედოთ, მოდით ვინ იქნებიან დღევანდელი ჩვენი ეთერის სტუმრები და სპიკერები. 25 ოქტომბერს დილას საქმიანად იწყებენ დავით დოლიძე, შალვა ხეცურიანი, მირანდა მანჯგალაძე, ალექსანდრე გომიაშვილი, ლიკა ქარდავა და მისი სტუმრები ოთონ ემსაძე და ნათია კალანდარიშვილი. საქმიანების მორიგ რუბრიკაში ახალ გმირს მანენა მანჯგალაძე გაგვაცნობს. დილა საქმიანია TV პირველზე. საქართველოს რკინიგზის მიმართ მორიგი კითხვები გაჩნდა. BMW-ის კონკრეტული კომპანიის დამფუძნებელი დაუკავშირდა და ძალიან საინტერესო ისტორია მოგვიყვა. ამ ისტორიის მიხედვით საქართველოს რკინიგზა გადაზიდვის უფლების მინიჭებას სუბიექტური კრიტერიუმებით ახდენს. სიტყვა სუბიექტური, რა თქმა უნდა, პირობითია. რა ხდება სინამდვილეში, ამას დღეს სტუმრისგან მოვისმენთ და აქვე აღვნიშნა, რომ დიდი სიამოვნებით მივიღებდით პასუხებს ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ეთერში, თავად რკინიგზის ხელმძღვანელობისაგან ყველა ამ შემთხვევაში გამოთქმულ კითხვაზე, რომელიც ამ სტუდიაში მომდევნო რამდენიმე წუთის განმავლობაში გაისმება. ჩვენი სტუმარი დღეს დავით დოლიძეა, დავითი და კომპანიას დამფუძნებელი და სწორედ ის გახლავთ ის ადამიანი, ვინც ჩვენ კონკრეტულ ისტორიას გვიყვება. მოგესალმებით ბატონ დავით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან სტუდიაში. მაყურებელს რომ ავუხსნათ, რაზე ვსაუბრობთ, რა ისტორია. თქვენ წარმოადგენთ კომპანიას დავითი და კომპანია, რომელიც გადაზიდვებს ახორციელებს. რაღაც პერიოდის განმავლობაში რაც მე მოვიძე ინფორმაცია, თქვენ გქონდათ პაუზა. როდის შედგა პირველი კონტაქტი თქვენსა და შესაძლო კონტრაქტორს შორის, რატო ირწია საუბარი და რკინიგზას როდის მიმართეთ? მოგესალმებით ყველას, დილამშვიდობას გისურვებ და მადლიან დილას. ესე იგი 1997 წლიდან ჩვენ მუშაობთ ამ საკითხზე, გადაზიდვაზე სომხეთის მიმართულებით. იმ პერიოდში საქონელი მოქონდა თურქმენეთიდან და გაქონდა სომხეთში. სადღაც 2004 წელს გამოვიდა ესეთი რადგენილება, რომ ის ტვირთები, რომელიც გამოვილის აზერბაიჯანის ტერიტორიას, უკვე სომხეთში აღარ წავიდოდა და 2004 წელს შევაჩერეთ ჩვენი მუშაობა. შემდეგ ესე იგი, ახლა იმ პერიოდში უკვე რაღაც ისეთი მომენტი მოხდა, რომ აღარ ვყავდა ესე იგი მიმღები და დამკვეთი სომხეთში. ამის გამო ერთ პერიოდი ვიყავით გაჩერებული. ეხლა რაღაც შეიცვალა სომხეთში მთავრობა და ის ძველი ხალხი მოვიდა, რომელიც ჩემ დროს მუშაობდნენ და დამიკავშირდნენ რა ჩვეულებრივად. მე დღეს გავაგრძელოთ მუშაობა და მე დიდი სიამოვნებით დავთანხმდი გადმოცეს კონტრაქტები, გააფორმეს ჩემთან, ჯერ მითხეს რომ გაიგეთ თუ არის საშუალება იმის, რომ გავაგრძელოთ მუშაობა და შემდეგ გავაგრძელოთ. ესე იგი 2014 იმას რა ქვია 2018 წლის
14 აგვისტოს მივწერე საქართველოს რკინიგზას წერილი. და ვწერთ მოგახსენებთ რომ ესე იგი ჩვენ გვაქვს კონტრაქტები სომხურ კომპანიასთან და თუ არის იმის საშუალება რომ დაგვეხმაროთ გადავგვაზიდიოთ თვეთი და მოგცეთ კონტრაქტი რკინიგზის გამოყენებით. რა იყო პასუხი ამ პირველ წერილთან დაკავშირებით? ნუ პირველ წერილთან დაკავშირებით მივიღე დადებითი პასუხი, სადაც პასუხში მწერს ესე იგი რკინიგზის სატვირთო გადაზიდების დირექტორი გურამ გურამიშვილი. როცა 2018 წლის 14 აგვისტოს წერილი ეს და ეს მივიღე თქვენგან და ნუ წარმოადგინეთ კონტრაქტი სომხურ კომპანიებთან და რის შემდეგაც არ არის პრობლემა და შემდეგ კიდე მივუთითე მე რომ დიდი ხანი არ მუშაობ მეთქი და მაინც ტარიფი მაინტერესებს რომ ეკონომიკა გავაკეთო ნუ დავთვალოთ რა ჟდება და როგორ ну მაგაზე წერს ესეც არაა პრობლემაა ესო საჯაროდ არის გამოქვეყნებული რკინიგზის საიტზეო და შევხვალთ და შევედი საიტზე და ნახე ფასი ნუ რაც ჯდებოდა ჩვენ ხომ უნდა გავთვალოთ იქ გავუშვათ იქ პერეოლკა რა ჯდება ის გზა რა ჯდება ну იყო სადღაც $33 და 70 ცენტი ანუ ეს წერილი თარიღდება 23 აგვისტოთი კი ბატონო 14-ში მევწერე მე წერილი და პასუხი მივიღე და მოგთხოვათ თქვენ ხელშეკრულება კომპანიასთან ან დადებული კონტრაქტის ასლი იმისათვის რომ პრინციპში უკვე მათგან ყოფილიყო გარანტი ხო რა თქმა უნდა მე ესე იგი ავიღე და კონტრაქტი ეს აგრმა ყველაფერი დამოღებული კონტრაქტი და ის რაც ორი კომპანიის რა და ჩაოლოდ მეორე წერილიც მივწერე რომ თქვენ წერილზე მივიღე პასუხი და მე აი კონტრაქტი ყველაფერი ჩავდებ ავაგზავნე აქ ყველაფერი ეს როდის ხდება უკვე ისევ აგვისტოში ეს კი ისევ აგვისტოში ხდება ეხლა ზუსტად გეტყვით აგერმა წერილი ხარ მახსოვს ზუსტად მეორე ხო ხო რა თქმა უნდა ნუ ეხლა მეჩქარება იმიტომ რომ ისა და რა ხდება მერე უკვე ეხლა უკვე მე წერილი პასუხი რომ მივიღე დადებით უკვე დაურეკე იქა რა იმათ რა კომპანიები არიან ეს სომხური ეს არის მიკამ ლიმიტედი და მაქს ოილი აი ვისთანაც მქონდა მაშინ ხელშეკრულება რა გაფორმება ისევ ნავთობის გადაზიდვაზე რა თქმა უნდა რა მიმართულები და რა მიმართულები ესე იგი ბათუმიდან ჩვენი ის არის სადახლო ნუ აირუმი არის სომხეთის მხარე რა იქამდე გადაზიდვა ეს ტერიტორია საქართველოს ტერიტორიაზე ჩვეულებრივად რაც მანამდე ხდებოდა და ნუ პირველი გადამზიდი ვიყავი მე საქართველოში რა ესე იგი საავიაციო ნავთი გადაგქონდა ჩვენ ავამარაგებდით თელ აეროპორტ სომხეთის ნუ ესე იგი ეს თემა ვიცოდი ძალიან კარგად რკინიგზაში ვეუბნებოდი კიდეც მე რო აქ და მუშაობდი მეთქე რომ დავდიოდი რკინიგზაში ნუ თქვენ ალბათ არ ვიცი ახლა ჩემი 20 წლის პატარები არიან ჩემ ხო და ეს თემა ვიცი მეთქი და უბრალოდ რაღაცა ის ხო ამ წერილის შემდეგ მაინც შევედი რკინიგზაში და უთხარი რომ ამის შეფერხება ხო არ იქნება ამ შემთხვევაში ну ამ შემთხვევაში ახლა რა არის ეს გადაზიდვის დირექტორი არის გურამიშვილი მაგრამ მე რომ მივედი არ იყო გურამიშვილი და მოადგილეს და მითხრეს რომ იმას ვაწერიაო ეს წერილიო თქვენი წერილიო ის არა ქვია კაციტაძე გიორგი კაციტაძე ხო რა ხო და გიორგი კაციტაძესთან მიბრძანი და შევედი ძალიან მშვენივრად დამხვდა გიორგი რა პრობლემაა მითხარი რატო წუხდებით საერთოდ კი მე უთხარი მაგრამ რაღაცა ხმები დადისო თითქოს არანაირი პრობლემა ყისიერად გაგიფორმებთ ხელშეკრულებას და მოგცემთ იმას რა იყო დასახელებული რამადოსმა დავუდგა არა მითხრათ თვითონ რომ 10 დღე გვაქვს მე უთხარი 10 დღე მე არ მაწყობს იმიტომ რომ ახლა თქვენ იცით ეს არის დამოკიდებული ისა რა ქვია პლაციც არის მაგ მე რა ესე იგი სოფლიო ფასი ახლა იმა რომ იყიდა დაუშვათ $500 შეიძლება ერთ 3 დღეში გახდეს ჩამოვარდეს და ეს უკვე აგებს ის კაცი და ახლა ის ყოველ დღეში 10 ჯერ მირეკავს რომ რა შვები უკვე იყიდა ხო ეს გამომჩა იმან იყიდა უკვე საწოლი და ასაწყობა რა თქმა უნდა დაასაწყო ქუთაისის ნევტობაზაში და ნუ მირეკავს დღეში 100 ჯერ როგორაა საქმე იმიტომ რომ რაღაც ისაა რა ქვია რომ შეიძლება პლაცი დავარდეს ფასი რა მსოფლიო ფასი და ახლა ისე არ გამოვიდესო რომ მე ვიყიდე დაუშვათ იმან და $50 წავაგო იმის გამო ტონაში ახლა წარმოიდგინე ახლა 5000 რო შენ რაღაცა და არა ნუ მეუბნები მეთქი ყველაფერი წესრიგში ეს გადავთარგმნე და გადაუგზავნე რკინიგზის ისა რომ და ამ შემთხვევაში ამოვლენები განვითარდა რკინიგზის ეხლა მოვდივარ და მეუბნება რომ 10 დღე გვაქვს ჩვენო ვადაო პასუხის გასაცემ მე ვთხარი უყავთ მეთქი ეს მაქსიმალური ვადა იგულისხმება ხო ნუ მაინც მითხრა და ნუ მაჩქარე ხო ნუ მაჩქარებო მე ვთხარი გასაგებია ხა თქვენი ვადები მაგრამ
სატრანზიტო ქვეყანაა და ეხლა რაღაც ცოტა ხო უნდა გაინტერესებდა თქვენ მე ვთქვა. რა დღეზე მეტია გასული, დღეს რა მდგომარეობაა და ამ პერიოდში. სამი თვეა ამის შემდეგ საინტერესო არის. ნუ ამის შემდეგ რო წამოვედი და უკვე არანაირი არც ზარი იქედან არც დარეკვა და უკვე მეორეჯერ რომ მივედი რკინიგზაში უკვე. აღარ შემიშვა რა იმან ლაცომ უკვე მიცნოეთ სახეზე და მითხრა თქვენ აქედან დაუკავშირდითო იმას და იმან თუ ამოგიწერაო შენო ესე ვინც არის კაცი და თუ ამოგიწერაო საშუალო შევძანითო. ახლა იმას არა იყო გურმილი. მე ვთხარი იქნებ თქვენ დაურეკო და უთხრათ რომ მე განცხადების თაობაზე რაღაცა. არო მე უფლება არ მაქვს რომ დაურეკო, მე ვერ დაურეკე, მე უკან ის შემოსასვლელიდან მცადე და არ დღამ წრეებს ახლა რკინიგზას, იმიტომ რომ სახში მიზის ესე პარტნიორი თვით შეიძლება ესე ითქვას რომ ნუ ესეთი სიტუაციაში ჩამოვიდა. ანუ მას შემდეგ კომუნიკაციის აბსოლუტურად არანაირი კომუნიკაცია როგორ გითხრათ ახლა რომ აი უკვე ახლობლები ჩავრთე და მოვიძიე ესე იგი ამ გურამიშვილის კლასელი და რას ვეძებდი იცი მეთქი სადარბაზოსთან დავხვდე შეიძლება და აი ხო წარმოგიდგენთ ღამე რო არ გძინავს და ეგეთი ნუ იწვევი რა მიზეზი რა იყო ამისთვის არავინ არ მეუბნება აი თქვენი მოსაზრება ყოველ შემთხვევაში რა არის გარდა იმისა რომ ოფიციალური ინფორმაცია არ გაგაჩნიათ ამ შემთხვევაში არა მართლა არ ვიცი მიზეზი რა აი ესეთი სიტუაცია მე არ მგონია ნუ რა ხო შეიძლება დაუშვათ დამირეკოს და მითხრას რომ მობზანდით და აი რა იცით აი ეს კონტრაქტი დაუშვათ ეს კომპანიები რაღაცა თქვენ მას შემდეგ კიდევ მიმართეთ თუ არა და ოფიციალური პასუხი ოფიციალურად მიმართე 5 ჯერ ესე იგი მე მეორე წერილი გავაგზავნე ოფიციალურად რომელიც ყველა აბსოლუტურად ყველა წერილები მაქვს მე იურისტს ჩემ იმას დავაწერია უკვე ისეთი წერილი რა ქვია ძალიან იურიდიული და მუხლები და რა ვთელით რომ თხოვთ რომ ესე აგერა ეს წერილი მოდანო აგერ მე როდესაც თქვენ კომპანიასთან დაკავშირებით ინფორმაციას ვიძიებდი ინტერნეტში არის ასეთი ინფორმაცია რომ თქვენ 2 წლის წინ დაახლოებით გაკოტრებასთან დაკავშირებით ჰქონდათ მიმართული შეიძლება თუ არა ვიფიქროთ ან როგორც მივხვდი ამაზეც არ მიგიღია თქვენ არგუმენტი ან რაიმე თქვათ პასუხი რომ ეს იყოს მიზეზი რომ თქვათ რკინიგზამ არასანდო თქვათ პარტნიორად ჩაგთვალათ და ამიტომ არ დაგრთოთ ნებართვა რომ ამ დრომდე რომ გადაგეზიდათ ეს ტვირთები. აი ასეთი ფორმის ეს შეიძლება იყოს არგუმენტი, ან იყო თუ არა თუნდაც იგივე ამ გარეშე პირებთან რაიმე ფორმით არა, ეს ნამდვილად მაგაზე არ ყოფილა, იმიტომ რომ მე რომ მუშაობდი იმ პერიოდში იყო სხვა კომპანია. იმ პერიოდში იყო ამერიკული კომპანია, რომელიც ამერიკული კომპანიით ვასრულებ ჩვენ პარტნიორი ვიყავთ ამერიკაში და ამ გადაზიდვებს და ნუ შევიძენდით ახლა თურქმენეთში ბირჟაზე გქონდა ჩვენი ადგილი და ყიდულობდით საწოლს და მოვქონდა და კომპანია იყო ამერიკული. ახლა საქართველოს ჩვეულებრივად გავატარებდით სატრანზიტო ქვეყანა იყო, იქიდან მოვდიოდით რა. აზერბაიჯანიდან გადმოქონდა და მერე უკვე ეს რაღაც პაუზა რო გაკეთდა ამის შემდეგ და რაღაცა მერე ნუ ეს ახალი კომპანია ახლა შეიძლება ითქვას რომ გადაზიდვები მაქვს გაკეთებული, მაგრამ სამშენებლო მასალების. აი პირველი შემთხვევაა ახლა მე ნუ კოდი მაქვს და მაქვს უფლება რომ გავაკეთო გადაზიდვა და თვითონაც ნახეს. ეს დაიწყო ახლა. ანუ იურიდიულად პრინციპში არანაირი პრობლემა არ არსებობს, იმიტომ პირველი წერილი არსებობს, რასაც ადასტურებენ. ამ შემთხვევაში საინტერესოა ასევე 10 დღიანი პერიოდის განმავლობაში ცხადია ეს 10 დღიანი პერიოდი დაირღვა თუ მიმართეთ სიტყვაზე სასამართლოს და ასევე თქვენ შეგეძლოთ პასუხს გაუცემელ წერილებზეც ანუ ამ შემთხვევაში 10 დღიანი და არიან და საერთოდ გამოხმაურება ამ მიმართულებიდან მაინც ხომ არ ყოფილა გასაგები ახლა მე ესეც ვიფიქრე ახლა იურისტები ჩავაყენე საქმის ხურში რომ აი სარჩელი შევიტანო და რაღაცა ნუ მზად არიან რა თქმა უნდა ახლა მაგრამ რა შეესაქმე ნუ დრო ახლა ხო ვიცი თქვენ ნუ ახლა ახლა ისეთ სფეროში რომელშიც თქვენ ეხლა როგორია ეს აი ის ხალხი რომელიც ჩემთან არიან მე რო არ მიცნობდნენ და უცი როგორ მუშაობდი და აი რა ისტორიაც მაქვს მე ხო ნუ ამდეხას რა თქმა უნდა მე არ დამელოდებოდნენ და ნუ რაღაცა სიზამდნენ ან სხვა მაგრამ აი ეს ერთგული ისა ნუ რაღაცა რომ მეუბნებიან იქნებ რაღაცა ხო რომ აი ყველანაირად გვერდით გიდგავართ და აბა მიდი და მე ვიტო ჩვენ არ გვინდა ახლა რაღაცა ესა და აი ესეთ სიტუაციაში და ახლა მე უკვე იმათი მეუხერხულობა და მწვენია და ვეუბნები რომ აი იქნებ იმართოთ იმას და მეც მოგეხმარებით ვისაც აქვს ნებართო და ვინც აკეთებს გადაზიდვებს რა მიდის ლეწილით ახლა შეჯერჯერობით ერთი კომპანია აკეთებს შეჯერჯერობით წავიდეთ ერთი ხრი სამართლებრივი მიმართულებით აპირებთ როგორც ხდება აქტიურობას და ასევე კვლავ აპირებთ რაღაცა გზით ურთიერთობის დამყარებას ეხლა უბრალოდ აი მართლა გეუბნებით რა თქვენთან მაგ და აიმიტომ მოვედი აქ რომ გავაგებიო იმ ხალხს რომ მე ვარ ესეთ სიტუაციაში და მე გთხოვთ
ადამიანებო, გთხოვთ რა, უბრალოდ ყველას ოჯახი გაქვს და ყველას ყავთ შვილები და ყველა. ახლა აი ესეთ რკინიგზელები ხართ, ხო, ყველაფერს თავი დავანებოთ. რაღაცა რკინიგზელის ის ხო არსებობს რაღაცა, ნუ აუშვათ მოვალეობა, რაღაცა გთხოვთ, გეუბნებით, მაძლევთ, ესე იგი დადებით პასუხს. ხო და აი ესეთ სიტუაციაში მაგდებთ ახლა, ნუ არ ვიცი ახლა უკვე როგორ მომართოთ. შევეცდებით რომ საქართველოს რკინიგზისაგან ვითხოვოთ პასუხი და განმარტება ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით, დიდი სიამოვნებით მათ ასევე მივცემთ ნებისმიერ ჩვენს ეთერში შესაძლებლობას, რომ გასცენ პასუხი ყველა იმ კითხვას, რომელიც არსებობს, თუ არსებობს ერთი კონკრეტული ბიზნესი, ერთი კონკრეტული საქმე, ერთი რკინიგზა საქართველოში. ერთი რკინიგზა საქართველოში და აი ამ მონაცემებით, რაც დღეს ჩვენ გვაქვს, ნამდვილად არსებობს კითხვები, რომელზე პასუხით საინტერესოა. ამ თემის გაგრძელება მოგვიწევს. ჩვენ ისეთი უცნაური ისტორია არის, ჯერჯერობით ხო, იქნება, არ ვიცი, შეიძლება მათ აქვთ რამე არგუმენტები, მაგრამ ეს არგუმენტები უნდა მოვისმინოთ. დავით დოლიძეს დავით და კომპანიის განხორციელების მასპინძლობით საქმიან დილაში აუცილებლად ექნება ჩვენს მაყურებელსაც შესაძლებლობა რომ პროცესების განვითარების პარალელურად ეს სიახლეები გაიგოს. ჩვენ კი სანამ რეკლამაზე გავალთ ერთი ძალიან მოკლე და საინტერესო სიუჟეტი უნდა ვნახოთ BTU უნივერსიტეტის სტუდენტების სტარტაპი, რომელიც ონლაინ გიდის ფუნქციას ითავსებს და ნებისმიერ სახვითი ხელოვნების ნამუშევარზე გაძლევთ ინფორმაციას. დეტალებს ლევან თაღიაშვილი გაგვაცნობს. თუ თქვენ შვილებს მუზეუმები არ აინტერესებს და ამის გამოსწორება გსურთ, ამ ყველაფერში ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის სტუდენტების სტარტაპი არეალი დაგეხმარებათ. აპლიკაციას საკუთარი ბაზა აქვს, რომელიც რეზიმ და მერაბმა ხელოვნებად მცოდნეებთან ერთად შეადგინეს და ეროვნულ მუზეუმთან თანამშრომლობით საკუთარი ბიზნესის მონეტიზაციაც მოახერხეს. არეალის დახმარებით სმარტფონისა და აპლიკაციის მეშვეობით შეძლებთ ნებისმიერი ინფორმაციის მიღებას სახვითი ხელოვნების ნამუშევარზე. ჩვენ ახლა ვიმყოფებით დიმიტრი შემაძრანის სახელობის ეროვნულ გალერეაში, სადაც წარმოდგენილია ნიკო ფიროსმანის ექსპოზიცია და ახლა აპლიკაცია არეალის მეშვეობით გაჩვენებთ თუ როგორ უნდა მიიღოს ინფორმაცია მომხმარებელმა, დაუშვათ თქვათ ამ მეთოდზე თითოეულ პერანგის ფიროსმანის ერთ-ერთ შედევრს. თავს ფუნქციას, რომელიც მას მიენიჭებს ინფორმაციას უბრალოდ დასკანერებით ამ ნახატის და როდესაც დაანახებს, თქვათ მეთოდზეს გამოდის ორი ღილაკი. ერთით ის თავს ხმას. შეუძლია შემდეგ ჩართოს ტექსტი. და წაიკითხოს ტექსტი თავის სრული სამი. ასე შეიძლება ნებისმიერ ნახატზე, რომელიც აქ არის წარმოადგენილი. არის ქართულ, რუსულ და ინგლისურ ენებზე როგორც ის, ხო? ამ სამენაზე ფუნქცია. და ფერის შეცვლის ფუნქციაზე კი, რა თქმა უნდა, ფერის შეცვლის ფუნქცია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის, რაც ჩვენ მიზნად დავისახეთ ახლა მომავალში. ამ ეტაპზე წარმოადგენილი გვაქვს სწორედ ამ ნახატზე ფერის შეცვლის ფუნქციის ელემენტები. უბრალოდ ჩვეულებრივად ასკანერებს, როგორც წინა ფუნქციის შემთხვევაში და თითის ერთი დაჭერით ფერს უცვლის ნახატს. სამომავლოდ გეგმავთ, რომ ყველა ნახატი ავითვისოთ ამ გალერეაში ფერის შეცვლის ფუნქციით და ყველა ნახატზე იყოს ფერის და ფონების შეცვლის სტილი. ანუ ამჟამად მხოლოდ მეთევზეზე შეგვიძლია ასე. დიახ, ამჟამად მომხმარებელს შეუძლია მხოლოდ მეთევზეზე გამოიყენოს ეს კონკრეტული ფუნქცია. იდეის მთავარი ინსპირაცია სწორედ ბავშვები და მათი დაინტერესება იყო თანამედროვე ტექნოლოგიების მეშვეობით. ეროვნულ გალერეასთან რამდენიმე თვიანი თანამშრომლობის შემდეგ წარმატებას მიაღწიეს და ახლა უკვე პროექტის განვითარებაზე ზრუნავენ. პატარა ბავშვები 5-დან 10 წლამდე ან ასე შემდეგ, როდესაც ეროვნულ მუზეუმში მიდიან და საერთოდ მუზეუმში მიდიან, გრძნობენ მე-19 საუკუნის ეპოქაში თავს. ბავშვები ეძებენ ყოველთვის ინოვაციას, ბავშვები ეძებენ ყოველთვის რაღაც შემეცნებით, გასართობ ელემენტებს ყველა სფეროში. და ეს რო არ ქონდათ, მაგიტომაც არის დღესდღეობით მუზეუმი ერთ-ერთი ყველაზე, ასე ვთქვათ, არაკომფორტული ადგილი ბავშვების და ზუსტად ჩვენ რა გავაკეთეთ. ფერის შეცვლის ფუნქცია როგორც კი გავაკეთეთ, ბავშვებს ვანახეთ ეს ყველაფერი ბავშვებზე გავატესტეთ. ბავშვები საათნახევრის განმავლობაში ამ აპლიკაციას აღარ შორდებოდა. ამ აპლიკაციით ბავშვებმა უკვე შეიმეცნეს რა ხდებოდა საქართველოს კულტურულ მემკვიდრეობაში და ნამადროულად იყო შემეცნებითი და გასართობი ელემენტების ნაზავი. არეალის გუნდი მომავალში საკუთარი კომპანიის შექმნას აპირებს. ჩვენთან საუბრისას ზოგად გარემოზე და სტარტაპებისთვის არსებულ მთავარ პრობლემებზეც საუბრობენ. სტარტაპების კუთხით ეხლა რომ ვილაპარაკოთ, ძალიან ბევრი პრობლემატური საკითხი გამოწვევა უდგას საქართველოს, იმიტომ რომ ეხლა იდგას ფეხს. ჩიტა გაკეთდა ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს, სტარტაპ საქართველოს უყრის უკვე ძალიან ბევრ სტარტაპს აფუძვებს, მაგრამ თუ გვინდა რომ განვითარდეთ ჩვენ, პირველ რიგში უნდა ვილაპარაკოთ ფინანსურ ინსტიტუციებზე. ფინანსური ინსტიტუციები, რომლებიც პირდაპირ სტარტაპს აფინანსებენ, მაგალითად ვენჩურული კაპიტალები და ენჯელ ინვესტორები საქართველოში არ არიან. ეს არის ერთ-ერთი დამამკვირვებელი ფაქტორი დღეს სტარტაპებისთვის. მომავალში ნახატების გაფერადების შემდეგ უკვე მათი გაცოცხლება და 3D გამოსახულების გამოტანაც იგეგმება.
ეროვნული ბანკის პრეზიდენტი საბანკო სფეროს წარმომადგენლებს და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს მოუწოდებს დარჩენილი დღეები ახალი რეგულაციების დაზუსტებაში მონაწილეობისათვის გამოიყენონ. კომპანია პლაზა ჯგუფი რადისონ რედ ძველი თბილისის მშენებლობის პროექტს იწყებს. მერია თბილისის რამდენიმე უბანის ჩარჩოგეგმის მოსამზადებლად გამარტივებულ შესყიდვას ითხოვს. ბიზნეს სიახლეებით ვაგრძელებთ საქმიან დილას. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გვენეტაძე საბანკო სფეროს წარმომადგენლებს და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს მოუწოდებს მაქსიმალურად გამოიყენონ დარჩენილი დღეები და ახალი რეგულაციების დაზუსტებაში მიიღონ მონაწილეობა. გვენეტაძის თქმით, ახლაც მიმდინარეობს დეტალების დაზუსტება და ეროვნული ბანკი ღია ამისთვის. მან ხაზი გაუსვა იმას, რომ რიგით ცვლილებები შევიდა და შეიძლება კიდევ შევიდეს დებულების პროექტში, მათ შორის დაზუსტდა, რომ დაკრედიტების ახალი წესი არ ეხება ბიზნეს სესხებს, რომ შემცირდა საშემოსავლო საფეხურების რაოდენობა და გაიზარდა სესხის მომსახურების კოეფიციენტი, მაგრამ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი იგივე კოეფიციენტების დასახელებისაგან და ზოგადად კონკრეტიკისაგან გუშინ თავს იკავებდა. კიდევ დარჩენილ დღეების განმავლობაში და მე ვთხოვე ბანკების ასოციაციასაც მიკროსაფინანსოების ასოციაციასაც გუშინაც უნდა შეხვედრა გუშინ წინ, რომ გამოვიყენოთ ეს დღეებიც და მაქსიმალურად ღია ვართ, რომ იმ მთავარი პრინციპის დაცვით, რომელიც რა თქმა უნდა არის ამოსავალი წერტილი და არის ის, რომ სესხის აღება ფიზიკურს არ უნდა გაუარესოს მისი მდგომარეობა და ადამიანმა უნდა შეძლოს მომსახურება ნორმალურად ამ სესხის, ეს არის ამოსავალი წერტილი და ის ცვლილებები, რაც იქნება შემოთავაზებული, ვეცდებით მაქსიმალურად გავითვალისწინოთ. ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან ვიკითხეთ ასევე 9 მილიონ სესხებლებში როგორ ნაწილდება საფინანსო ჯგუფებს როგორ აქვთ გაცემული თქვათ ეს თანხები და უპასუხისმგებლოდ ანუ შემოსავლების დატესტურების გარშე ყველაზე ხშირად ვინ გასცემს სესხებს, რადგან ამ ჩანართის მიხედვით ეროვნულმა ბანკმა მიკრო მონაცემები კომერციული ბანკებიდან მოაგროვა 4 მსხვილი მიკროსაფინანსო ორგანიზაციიდან და ონლაინ კომპანიებიდან 9 მილიონამდე სესხებელს კი საერთოდ არ უფიქსირდება დასაქმებით ან სხვა ფორმით მიღებული შემოსავალი და ასეთი სესხებლის 45%-ს ვალდებულებებზე მიმდინარე ვადაგადაცილება აქვს. თუმცა კონკრეტული პასუხი ეროვნული ბანკის პრეზიდენტისგან არც ამ კითხვაზე გვაქვს. ინფორმაციის გამჟღავნებასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს ვალდებულება, რომ კონფიდენციალური ინფორმაციის გამჟღავნის უფლება არ გვაქვს. ის უნდა გენდოთ სიტყვაზე. მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელია, რომ ეროვნულ ბანკს ენდო და ეროვნულ ბანკმა ბევრჯერ დაამტკიცა ამასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ შეგიძლიათ ენდოთ ჩვენს ანალიზს, ისევე როგორც ფინანსურ სტაბილურობასთან დაკავშირებით, ვფიქრობ ინფლაციასთან დაკავშირებით, მე ვერ მახსენდება არც ერთი ასე ვთქვათ ჩვენი ანალიზი, რომელიც ძალიან გადაცდენილი ყოფილიყოს, მოდი ასე ვთქვათ, დისკლეიმერით ჩავდოთ რეალობიდან და იმ მეხუთე დანარჩი რაც იყო შესაძლებელი, რომ ჩაგვედო ინფორმაცია, ჩვენ ნახეთ, მე აუცილებლად ნახოთ, თუ შესაძლებელია კიდე დამატებითი ინფორმაციის მოცემა ამასთან დაკავშირებით. ასევე ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან დაისვა კითხვა, როგორი ეროვნული ბანკის მოლოდინი თუ 1 ნოემბრიდან, როცა ფიზიკურ პირებზე სესხის გაცემა რეალურად გამკაცრდება და შემცირდება და უშვებენ თუ არა იმას, რომ ვინც ბანკებში სესხს ვერ აიღებს, ალტერნატივის ძიებას უკვე სხვა მიმართულებით დაიწყებენ. მოდით ნახოთ, რას ამბობს კობა გვენეტაძე ამ კითხვაზე. მდგომა არის ასეთი, რომ უმჯობესია, რომ აი ასე არ წავიდეს მას და არ მოუხდეს წასვლა, მაგრამ ის სესხი, რომელსაც აიღებს, შეძლოს ამ სესხის მომსახურება. თუ წავიდა? ბატონო? თუ წავიდნენ ეს ადამიანები, იმიტომ რომ სესხებს ყველა iPhone-ისთვის ხომ არ იღებს, აქვს საჭიროება და იღებს. მე საუბრობდი ჩარჩოზე და თქვენ მოგეხსენებათ, რომ 1 იანვრიდან ჩვენ ასევე ვარეგულირებთ სესხის გამცემ ერთეულებს და ორგანიზაციებს, ხო? და მათაც აუცილებლად უნდა დაიცვა ის წესები, რომელზეც თქვენ საუბრობთ. ასე რომ ის ჩარჩო, რომელსაც საუბრობთ, რომ ყოველთვის არის გასათვალისწინებელი, როდესაც ანალიზს ვაკეთებთ, აი ამ დებულების და ამ დებულების მოთხოვნების. ანუ ასეთ რისკებს ნაკლებად ხედავთ სტრესს. იცით ახლა თუ ვიღაცებმა ჩარჩოს გარეთ მოდით ასე ვთქვათ, ალბათ შავი ბაზა ყოველთვის არსებობს და ალბათ რაღაცა დონეზე ყოველთვის იარსებებს, ხო? მაგრამ ეს არის ის გამოცდილება, რომელსაც ძალიან ბევრ განვითარებულ ქვეყანაში ვხედავ, რომ ის ჩარჩომ უნდა შეკრას სიტუაცია.
ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტების უზრუნველყოფის პროგრამისათვის განკუთვნილი 10 მილიონი ლარიდან ბოლო მონაცემებით მხოლოდ 407,000 ლარი, ანუ 4%-ია დახარჯული. რატომ აქვს პროგრამას ათვისების ასეთი დაბალი მაჩვენებელი? ამ კითხვით BMG-მ ჯანდაცვის სამინისტროს მიმართა. როგორც ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე მაია ლაგვილავა ამბობს, პროგრამის ფარგლებში წამლის შესაძენად უკვე გამოცხადებულია ტენდერები და თანხები ნოემბრისთვის ათვისებული იქნება. მინისტრის მოადგილე განმარტავს, რომ აქამდე ბენეფიციარები გასული წლის ბიუჯეტის ფარგლებში შეძენილ მედიკამენტებს მოიხმარდნენ და წამლის დეფიციტის პროგრამის ფარგლებში არ ყოფილა. მისი ინფორმაციით, ამჟამად მედიკამენტების პროგრამის ფარგლებში 30,000-მდე ბენეფიციარია დარეგისტრირებული, მაშინ როცა წინა წელს პროგრამის დაწყების წელს სულ 13,000 მომხმარებელი რეგისტრირდებოდა. კომპანია პლაზა ჯგუფი საერთაშორისო კომპანია რადისონის სასტუმროების ჯგუფიდან პარტნიორობის ფარგლებში მაღალი კლასის და თანამედროვე დიზაინის სასტუმროს რადისონ რედ ძველი თბილისის მშენებლობის პროექტს იწყებს და გეგმის მიხედვით სტუმრების მიღება უკვე 2020 წლიდან უნდა შეძლოს. სასტუმრო თბილისში აღმაშენებლის გამზირზე ფოსტის ცნობილ ძველ შენობაში განთავსდება. როგორც ცნობილია, რადისონის ბრენდის სასტუმროებს კომპანია Silk Road-იც ფლობს საქართველოში, თუმცა კიდევ ერთ ახალ პროექტთან Silk Road-ს კავშირი არ აქვს. პლაზა ჯგუფში BMG-სთან განმარტეს, რომ ქონების მესაკუთრე შეპს ტელეგრაფია. მათივე ცნობით, პლაზა ჯგუფის და შეპს ტელეგრაფის ბენეფიციარებს ასევე ეკუთვნით შეპს პლაზა, რაც შეეხება ტელეგრაფს, კომპანიის ხელმძღვანელი ვალერიან მიღდისელია, მისი მფლობელი კი საქართველოს რუსეთის მოქალაქეები კნიაზ დასენი და ტიტელ დასენი არიან. ისინი კომპანიის 50% ფლობენ. თბილისის მერიამ დედაქალაქის რამდენიმე უბნისათვის ჩარჩო გეგმის მოსამზადებლად გამარტივებული შესყიდვის უფლებას ითხოვს. საუბარია 3,100,000 ლარის ღირებულების სამუშაოზე, რომლის ფარგლებშიც თბილისის 11 პრობლემური არეალისათვის განვითარების ჩარჩო დოკუმენტები უნდა მომზადდეს. ესენია ელიავას ბაზრობა, ვარკეთილის მესამე მასივი, აკადემქალაქი, ორთაჭალის ბაღები, დოლიძეხილიანის ქუჩები, ლისის ტბა, თბილისის ზღვა, კოჯორის შინდისის ტერიტორია, დიღმის ჭალები, დიდი დიღომი და გდანის ტბების მიმდებარე ტერიტორია. მუნიციპალიტეტმა ამ სამუშაოებისათვის 2 ტენდერი გამოაცხადა, რომელშიც მონაწილეობაც მხოლოდ Colliers International Georgia მიიღო, თუმცა შერჩევა შეფასების ეტაპზე ტექნიკური დოკუმენტაციის გამო კომპანიამ დისკვალიფიკაცია მიიღო, შესაბამისად ტენდერიც უარყოფითი შედეგი დასრულდა. მერიაში კი ამის შემდეგ ირწმუნებიან, რომ ტენდერის ხელმეორედ გამოცხადების შემთხვევაში გამარჯვებულის გამოვლენა ისევ არ არის გარანტირებული, რადგან ქალაქთმშენებლობის დარგში საქართველოში მოქმედი მსხვილი კომპანიების რიცხვი შეზღუდულია. ბაზრის კვლევაში კი მხოლოდ 4 კომპანიამ მიიღო მონაწილეობა, ტენდერში 1 კომპანიის მონაწილეობა დაფიქსირდა. მუნიციპალიტეტში მოთხოვნას გადაუდებელი აუცილებლობით ასაბუთებენ. და ისევ პენსიას უბრუნდებით. თანამედროვე სამყაროში სხვადასხვა ქვეყანა საპენსიო სისტემის განსხვავებულ მოდელს იყენებს. განსხვავებული ქვეყნები ძირითადად მოქმედებს დაგროვებითი გამონაწილებელი სისტემა, რაც მაღალ პენსიას უზრუნველყოფს. რომელ ქვეყანაში 2018 წლის გლობალური საპენსიო ინდექსის მიხედვით ყველაზე განვითარებული და სანდო საპენსიო სისტემა და სად ცხოვრობენ პენსიონერები ყველაზე ბედნიერად. მერსერის კვლევის დეტალები მარიამ ადამიანმა მოგვიმზადა სიუჟეტად. უკვე მე-10 წელია ექსპერტები საპენსიო სისტემის მსოფლიო ინდექსს ითვლიან, ადარებენ ერთმანეთს და აქვეყნებენ რეიტინგს იმ ქვეყნებისა, სადაც საუკეთესო საპენსიო სისტემაა შემუშავებული და სადაც პენსიონერები ყველაზე ბედნიერად ცხოვრობენ. ანგარიშის თანახმად ამ კრიტერიუმებს ყველაზე მეტად ნიდერლანდები აკმაყოფილებს, სადაც საპენსიო ასაკი 65 წლიდან იწყება და სადაც სამდონიანი სისტემა მოქმედებს. პირველი დონე ბაზისურია და სახელმწიფო გამნაწილებელ საპენსიო სისტემას გულისხმობს, ანუ პენსიები უზრუნველყოფილია მუშაკთა შენატანით. პენსიის მეორე დონე წარმოადგენს საპენსიო შენატანს, რომელსაც მუშაკი და დამსაქმებელი იხდის შრომითი საქმიანობის განმავლობაში და არსებობს საპენსიო დანაზოგის სისტემაც, რომელსაც მოქალაქე შრომითი საქმიანობის პერიოდში აგროვებს, ხოლო პენსიაზე გასვლის დროს ერთიანი თანხას იღებს. გლობალური საპენსიო ინდექსის თანახმად ყველაზე განვითარებული და სანდო საპენსიო სისტემა დანიაშია. ამ ქვეყანაში საპენსიო ასაკი 65 წელს შეადგენს, თუმცა ბევრი პენსიონერი შრომით საქმიანობას ამ ასაკის მიღწევის შემდეგაც განაგრძობს. დანიაში პენსიები ფიქსირებული არ არის და დგინდება მოქალაქის შრომითი სტაჟისა და დანიაში ნაწყორები წლების ოდენობის მიხედვით. სახელმწიფო პენსიის გარდა მოქალაქეები ხშირად მიმართავენ დაგროვებით სისტემას, ანუ შრომითი საქმიანობის პერიოდში ხელფასის გარკვეულ ნაწილს ფონდში რიცხავენ. პენსიაზე გასვლის შემდეგ კი მათ ეს თანხა ერთიანად უბრუნდებათ უკან.
საუკეთესო საპენსიო სისტემის მქონე ქვეყნების რეიტინგის პირველ სამეულში ფინეთიც სახელდება, სადაც პენსიების გამნაწილებელი სისტემა მოქმედებს, რომლის ბაზისური ნაწილი უზრუნველყოფს სახელმწიფო პენსიის მინიმალურ ოდენობას. სადაზღვევო ნაწილი კი ყალიბდება შენეტანით სადაზღვევო კომპანიაში ან საპენსიო ფონდში. ფინეთში მინიმალური პენსია 600 ევროა, საშუალო კი 1200 უტოლდება. რიგით მეოთხე პოზიციაზე ავსტრალია, რომლის საპენსიო სისტემა სახელმწიფო და კერძო პენსიისაგან შედგება. სახელმწიფო ტრადიციული პენსია, რომელიც ფინანსდება სახელმწიფო ბიუჯეტისგან და ერიცხება 65 წელს მიღწეულ მოქალაქეებს. სახელმწიფო პენსია ფიქსირებულია და დაახლოებით $500 შეადგენს. ამ პენსიის მთავარი დანიშნულება ასაკოვანი ავსტრალიელის სასიცოცხლო მინიმუმით უზრუნველყოფა. მნიშვნელოვან როლს ასრულებს კერძო საპენსიო ფონდიც, სადაც თანხის გადარიცხვა ავსტრალიის მოქალაქეს პენსიაზე გასვლამდე შეუძლია. საპენსიო სისტემის კუთხით მოწინავე პოზიციებს იკავებს შვედეთიც, სადაც პენსია 3 კომპონენტისაგან შედგება, ესენია პირობითი დაგროვებითი და გარანტირებული. პირობითი დაგროვებითი ყალიბდება მუშაკთა შენატანით, რაც ხელფასის 16%-ია. ეს თანხა ანგარიშზე ირიცხება სახელმწიფო ვალდებულებების სახით, რომელიც იცვლება ქვეყანაში არსებული დემოგრაფიული და ეკონომიკური სიტუაციის გათვალისწინებით. დაგროვებითი ნაწილი ასევე დამოკიდებულია მუშაკის ხელფასზე, მაგრამ ეს უკვე მის ანგარიშზე განთავსებული თანხაა. რაც შეეხება ათეულს საუკეთესო საპენსიო სისტემის მქონე ქვეყნებისა, ასე გამოიყურება. მე-6 ადგილას ნორვეგია, ამას მოსდევს სინგაპური, ჩილე, ახალი ზელანდია და ათეულს კანადა ასრულებს. მე და ჩემი ციცინო ხვალ შევხვდებით, ასე დაანონსა მანანა მანჯგალაძემ გუშინ სოციალურ ქსელში მისი დღევანდელი რუბრიკის გმირი, რომელსაც ამ ეთერისათვის რა თქმა უნდა რამდენიმე დღით ადრე შეხვდა. არა და თითქოს მას ყველა იცნობს ენერგიულად და განსაკუთრებული აქცენტით რუსულ, ინგლისურ და ქართულ ენაზე მოკვეთილი მარჯვენის ამბავი, თითქოს ყველას მოგვისმენია და თითქოს ყველა ჩვენგანი შევხვდრივართ მთხრობელს, განურჩევლად იმისა, ოდესმე გვისარგებლია თუ არა სვეტიცხოველში გიდის მომსახურებით. კონკრეტულად ქალბატონი ციცინოს ექსკურსიით, ან საერთოდ შეგხვედრია თუ არა მცხეთაში ჩასულებს. ასიას თუ ისე, ციცინოს ყველა იცნობს, ქართველებიც და უცხოელებიც, სვეტიცხოვლის პირველი ვიზიტორები და ადგილობრივები. ხშირად მის მომსახურებას, როგორც აღმოჩნდა, სტუმრები საქართველოში ჩამოსვლამდეც ჯავშნიან. მანანა, შე როგორ ჩაწერა შენი გმირი? როგორი იყო შეხვედრა პირველი? იყო თუ არა ის, რაც რეალურად სოციალური ქსელებიდან მე მგონი იმაზე მეტიც. ხო არის რაღაცას რო ელოდები და ეს მოლოდინი გიქარწყლდება პირიქით. მე ამ ქალმა სრული ამ სტყვის მნიშვნელობით მომნუსხა. იმიტომ რომ ამდენი დადებითი ენერგია, ამხელა ემოცია, ასეთი ენერგიით სიარული, ასეთი სიყვარული საკუთარი საქმის, ასეთი დამოკიდებულება საკუთარი საქმის მიმართ ყველას არ შეუძლია. და ამ ქალში ეს ყველაფერი დევს ძალიან ღრმად და დიდი დოზით. შთაბეჭდილება მისახებ რომ მან რეალურად არც რუსული და არც ინგლისური არ იცის, ნამდვილია? არა, ესე არ არის, მაგრამ მას აქვს რამდენიმე ესეთი ეტაპობრივი მომენტი, რომელიც ამ ყველაფერს უკავშირდება. ის ძალიან მალე, ისე რომ არც იცოდა ეს როგორ, თავისით აი სმარტი ადამიანები რო არიან, ძალიან მალე მიხვდა რომ ასე ცხოვრება არ შეიძლება. ასე მას ცხოვრება გაუჭირდება. ამიტომაც ძალიან ისეთ ეტაპებზე მიხვდა რომ ეხლა მე ინგლისური მჭირდება და 2006 წელს დაჯდა და თვითონ ისწავლა ინგლისური. და ის მიხვდა 2006 წელს. ხო, როდესაც ის უმუშევარი დარჩა. აი მაშინ მიხვდა რომ მას ჭირდებოდა ძალიან ინგლისური, იმიტომ რომ გაიხსნა ეს ყველაფერი, უამრავი ტურისტი შემოდის და აქ არ არის მარტო პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან შემოსული ხალხი, აქ პირიქით უფრო მეტი ინტერესი არის აი იმ საზღვრების იქიდან შემოსული ადამიანების მხრიდან და ამიტომაც მიხვდა ამას დაჯდა და თვითონ ისწავლა. და ამბობს კიდეც სულ არ გამჭირვებიო. სხვა შორის უფრო როგორც თვითონ ამბობს, უჭირს და არ მოსწონს რუსული, ვიდრე ინგლისური. მე ვკითხე, აი არის რაღაცა პროგრამა, რომელიც იცით თქვენ, ხო? აი დაპროგრამებული ხართ ამით, მაგრამ ხომ არის არა კითხვები, რომელსაც
ტურისტი და ვიზიტორი რას ლაპარაკობ მითხრა რა უნდა მკითხოსო მე ხა ტურისტმა ისეთია ჩემი სფეროდან რომ მე იმას ვერ უპასუხო ალბათ 2006 წლიდან მოყოლებული მან აი ამ კომუნიკაციით ურთიერთობებით უკვე საურთიერთობო ინგლისური სხვანაირად ისწავლა რა თქმა უნდა ერთი რამე მინდა ვთქვა იმიტომ რომ ეს იყო მისი თხოვნა აუცილებლად უნდა მეთქვა ძალიან ბევრჯერ გამიმეორა თან ქალბატონმა ცის იმიტომ რომ მას არ უყვარს არც ეკრანზე გამოჩენა არც არსად ტელევიზიებში მისვლა ამის კატეგორიული წინააღმდეგია და ძალიან ბევრი ჟურნალისტისთვის აქვს გვარი ნათქვამი მე შეიძლება ითქვას რომ აი სახში შეუვარდი პირდაპირ გაგებით რომ შენიშნე რომ ძალიან ორჭოფობდა და ძალიან ვერც კის მეუბნებოდა ვერც არას გადაწყვეტილება მე უნდა მივეხო მე მივედი მასთან სახში მე ჩავწერე და აქედან გამომდინარე ყველა ჟურნალისტ მეც ვუხდი ბოდიშს იმიტომ რომ ქალბატონმა ციცინო მასე მთხოვა მაგრამ ერთი რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის როდესაც მის ვიდეოს ხვდები ეს არის მარკეტინგი ემოციური ვერბალური ვიზუალური ასეთია ცხოვრებაშიც და ეს არის ბუნებრივი ეს არის მისი ცალკე ისტორია მისი ვიზუალი რომელიც ამ ვიდეოებიდან ჩანს მე მას არ შევხვდები სიმართლეულად იცი რა იყო ჩვენ გამოვიარეთ მისი სახლიდან მეტროსადგურამდე გზა იმდენმა ადამიანმა გააჩერა ეს იმდენმა ადამიანმა გააჩერა ძალიან ბევრი ხვეუბნება რომ როგორ უყვარს და როგორ ხალისობს და მაგრამ ჩვენ ასევე შეხვდა ნინო ჩუბინიშვილის ჩუბიკა დიზაინერი რომელმაც უბრალოდ თვალი გააყოლა ამ ადამიანს როგორ მოძრაობდა როგორი ჩაცმული იყო როგორ ქონდა გადაკიდებული მკლავზე ჩანთა როგორი მისთვის ბუნებრივი მივიდა და გააჩერა რომ ესეთი ჩაცმული ქალბატონია დიდი ხანი არ მინახავსა თბილისშიო რა ანუ ძალიან თვალშისაცემია ესეც მისია ესეც იცი აი გაუაზრებას თვითონ როგორ აღიქვამს უხერხულად, ძალიან უხერხულად გზნობს თავს. ძალიან მოწონს, ძალიან ბედნიერია და მადლიერია, მაგრამ აი იძახის რომ მე ამ ხელა ყურადღების ღირსი ნამდვილად არ ვიყავი. საინტერესო ბიოგრაფია მის ზურგს უკან. ძალიან მე თავდაპირველად როცა უყურებდი ამ ხაზს, აი ჩემთვის იყო იმერული ესკიზები. აი ტიპაჟურად ხო? ჩემთვის იყო ადამიანი, რომელსაც აი თავისი სცენა აქვს, თავისი აუდიტორია აქვს და ერთი მსახიობის თეატრი იყო, ხო? ასეც დავარქვით სხვა სათაური ჩვენს დღევანდელ რეპორტაჟს. მაგრამ ბუნებითაც ესეთია, იცი ეს ქალი. ძალიან საინტერესოა, მაგრამ არანაირი ხელსაქმე მას არ ეხერხება. არანაირი, აი თეთხელები ბელარუჩკა რო იტყვე, ხო? ესეთია. მაგრამ სამაგიეროდ ის არის საგარეო არაჩვეულებრივად, რომელიც თბილისიდან ყოველდღე მცხეთაში დადის და სტუმრებს მასპინძლობს. დადის დღეს ეს შეუჩერებელი, მაგრამ როდესაც 90-იანებში არანაირი ტრანსპორტი არ მოძრაობდა, მაშინაც დადიოდა. როდესაც 90-იანებში მას გაყინული ხელფასი ჰქონდა და შემოსავალი არ ჰქონდა, ის მაინც დადიოდა. როდესაც უმუშევარი დარჩა, ის მაინც დადიოდა სვეტიცხოვლში. ეს არის მისი. და ეს ქალი არის ძალიან საქმიანი და საქმისთვის გადადებული. აი 15-20 შეხვედრის შემდეგაც ის არ იღლება. ინტერვიუ დამჯდარმა არ მომცა. ვერ ვილაპარაკებობით, ალბათ ესეც პროფესიულია ხო მისთვის, ხო? და რა საოცრად მოწესრიგებული ადამიანი და დამოკიდებულება საქმის მიმართ. მე მინდოდა, მე რამდენჯერმე ბრავო უთხარი. და ირგვლივ ადამიანები, რომლებიც მისი ვიზიტორები არ იყვნენ, მათი ინტერესიც შემთხვევით ვინც აი უცხოელებიც რომლებიც უყურებდნენ და საერთოდ არ იცოდნენ ვინ იყო და სხვასთან ერთად იყვნენ მოსული, აი მათი დაკვირვების ობიექტიც იყო ეს ადამიანი. შეუძლებელია ერთხელ სოციალურ ქსელში შეხვდეს ვიდეო, სადაც ქალბატონი ციცინო არის მთავარი გმირი და ის ოდესმე დაგავიწყდეს ან დაგავიწყდეს ის რასაც ისყვება და მოდით ნახოთ როგორი არის ის დღეს ჩვენ საქმიანობის რუბრიკაში. ჯერ კიდევ თბილა, ამიტომაც საზაფხულო ჭილოფის ყვავილებიან ქუწ ვუალით მოირგებს, ისევ შავ პიჯაკს ჩაიცვამს, როგორც უნიფორმას სუნამოს მიიბგურებს, ამის გარეშე სამსახურში არ მიდის, ჩანთას ხელზე გადაიკიდებს და იმ გზას დაადგება, რომელსაც ბოლო 40 წლის განმავლობაში ყოველდღიურად გადის. ამ ჩაცმულობით საკუთარი აქსესუარებით, განსაკუთრებული მანერულობით, სახლიდან მეტრომდე, მეტროდან ავტოსადგურამდე, ავტოსადგურიდან დანიშნულების ბოლო წერტილამდე ბევრგან ცნობენ და აჩერებენ. ისაც დიზაინერის თვალს გამოპარვია. ნინო ჩუბინიშვილმა ქუჩაში ჯერ თვალი გააყოლა, შემდეგ კი გამოეცნაურა. ეს გზა მისი პოდიუმივით არის, გზა სცენისკენ და ასე ხდება ყოველდღიურად. მიხებენ, აი იქიდან მე ქალბატონებიც, აი როგორი გიდი ხარ და როგორი საყვარელი გიდი ხარ და ყველა ძალიან მიყვარხარ და ესეთი გადმოცემის უნარი როგორ სიყვარულით უხსნით ჩვენი ქვეყნის ისტორიას, აი ეს არის. ხო, მიხარია რომ მე მადლობელი ვარ ხალხის რომ აი ესე უყვარვარ. ესა ჩემთვის ყველაფერი ენაცვალოთ ჩემი სიცოცხლე. ტრადიციული მარშრუტი მაშინ შეცვალა, როცა 30 წლიანი ცხოვრების შემდეგ ვაკიდან მარჯანიშვილზე გადმოვიდა. ვერ ვეგუებიო ამბობს. დანარჩენებს კი ყველაფერს უცვლელად ტოვებს, საქმიანობასაც და იმ ისტორიებსაც დღეში ათობით ადამიანს რომ უზიარებს.
ახლა დროს ცოტათი უკან დავაბრუნებ და იმ ქალბატონის სახლში შევიხედავთ, რომელმაც სოციალური სივრცე ააფეთქა. ექსკურსიებით თავისი ქართულ, რუსულ, ინგლისური და ცნობილი არა მარტო საქართველოში, არამედ საზღვრად მიღმაც გახდა. ციცინო ზივზივაძე პროფესიონალი გიდია, პროფესიონალი და ახლა უკვე დამოუკიდებელი. მე გითხარით, რომ არ მეხერხება დიასახლისობა. ინტერვიუმდე ბევრჯერ გაგვაფრთხილა, სამზარეულო და საოჯახო საქმეები მისი ძლიერი მხარე არ არის. მას სულ სხვა ფუნქცია აქვს ოჯახში, სადაც დასთან და დიშვილებთან ერთად ცხოვრობს. სამზარეულოშივე ინახავს განსაკუთრებულ დოკუმენტებსაც. აქ მისი ცხოვრების მთავარი თარიღებია აღნიშნული. შრომის წიგნა კი პირველი სამუშაო ადგილი თარიღი 1976 წელი მცხეთის მუზეუმი. ამ ჩანაწერს მხოლოდ სტატუსი დაემატა, უფროსი მეცნიერ-მუშაკი. ეს უკვე 9 აპრილს დაზარალებულის ცნობა, შემოვიდა ჭრილობით თხემის არეში, კეფის ჰემატომა, ტვინის შერყევა. 99-ში მოიწამლა მისი დაც, რომელიც 1 წლის შემდეგ გარდაიცვალა. გადარჩენას იქ მოყოფ მილიციელებს უმადლის, როცა ნიჩაბი თავში ჩაარტყეს, უგონოდ მოყოფი მხატვრის სასახლეში მათ შეიყვანეს. რამდენი ხანი იწევა კლინიკაში? კლინიკაში თითქმის 2 კვირა. იქ იური როსტის დაკითხვები იყო, იქ მოკითხვებზე მთელი გადაღებები იყო, იქ სამყოფოსთან ტანკები იდგა, რომ მოდიოდა ასანახავად ხალხი. საქართველოს ისტორია განსაკუთრებულად უყვარდა და როცა ბაღდადში სკოლა დაამთავრა, სხვა პროფესიაზე არც უფიქრია. ეს ხوار გამოჩნდება. ინტერვიუს ვიწყებთ და ამისთვის საგანგებოდ ემზადება. იყო მოწესრიგებული შინ და გარეთ ეს მისი მთავარი მოთხოვნა. თვის რომ გიდი ქვეყნის სახი, ამიტომაც განსაკუთრებულად მოეთხოვება ფორმაში ყოფნა. მისი ენერგიის ადამიანი ინტერვიუს ფეხზე დამდგარი ითხოვს. სხვანაირად ვერც ვილაპარაკებო, ესეც პროფესიულია. ახლა მის ზურგს უკან 40 წლის სტაჟია და მხოლოდ ერთი სამუშაო ადგილი, რომელიც არც მეტი, არც ნაკლები მცხეთა და სვეტიცხოველია. ესაა ჩემი სცენა სვეტიცხოველი. მცხეთა სამსახური არის ნომერ პირველი საქმე. სამსახურში უკვე ელოდებიან, როდის მოვა ქალბატონი შლაპით, მკლავზე გადაკიდებული ჩანთით, ქოლგით და რაც თავარია ქართული აქცენტი და იმ მანერული მოყოლით, რომელიც მხოლოდ მას ახასიათებს. მელოდები 1 საათია. ვის ჩაატარებინეთ მე ბატონო? არა, ეს მელოდები. მე მელოდები, აბა სად არიან батоно? Сад арიან? Мобრძანდით. Откуда вы? Пенза. Очень хорошо. Пойдемте, пожалуйста. Начнем отсюда. დაიწყება მონოსპექტაკლი საქართველოს ისტორიის მოკლე მიმოხილვა და სვეტიცხოვლის დიდი ისტორია. სცენაზე ერთი მსახიობი დგას, რომელსაც მუდმივად ყავს მაყურებელი, განურჩევლად სქესისა, ასაკისა და წარმომავლობისა. На этом месте первый христианский царь Мирия. გამოწვევს არასდროს უშინდება, სწრაფადვე ახერხებს ცვლილებებზე რეაგირებას, როცა საბაზრო ეკონომიკამ კარი შეემუაღო და უმუშევარი დარჩა, მიხვდა რომ ფეხი უნდა აეწყო. No, по-русски. Speak English? Yes. Would you like a guide service? No, I don't think so. I'm with 2 others. Thank you very much. Thank you. ის ინგლისური ბავშვობის დროინდელ ბონკის სახელმძღვანელოს გავს. ის თვითნასწავლია. უცხოელებთან ყოველდღიურმა ურთიერთობამ მისი ისტორიული ტექსტებიც გააღრმავა და ლექსიკაც გაამდიდრა. სრულიად ადვილია, მე არ მიჭირს. რო დამისვენ შეკითხვებს ყველაფერს უპასუხებ, იმიტომ რომ რა უნდა დამისვან ისეთი, რაც არ შეეხება ჩემი ქვეყნის ისტორიას. და მე როგორც ისტორიკოსი, ხო ვიცი, რა შეკითხვები უნდა მომცენ და როგორ. There is North Fris in front of you. ინგლისურთან შედარებით ნაკლებად მოსწონს რუსული, არა და ბევრი რუსი ვიზიტორი ყავს. ერთხელ მოსული მეორედაც მას ირჩევს, გიდად და სხვებსაც უგზავნის. ისტორიები ქართული ემოციით და აქცენტით და საკუთარი მოყოლის სტილით ვიზიტორებისთვის პერფორმანსია. მის ისტორიებს სხვა აქცენტებიც აქვს, როცა სვეტიცხოვლის ფრესკებზე საუბრობს, რამდენჯერმე უმეორებს ერთმორწმუნე ტურისტებს, როგორ გადაღებეს რუსებმა 2 საუკუნის წინ უმოწყალოდ სვეტიცხოვლის კედლები და ის რომ რუსეთი ოკუპანტია. ეს მოქალაქე ციცინო ზივზივაძის სამოქალაქო პოზიცია ისტორიული შტრიხებით. 1838 წელში მთლიანად რუსმა ეგზარხოსმა ბაჟენომა მთლიანად ფრესკები კირით შეხება და უნიკალური ფრესკები განადგურებული იქნა. უმეტესობა მართლაც გულწრფელად აი ასეთი პოლიტიკა იყო და ბოდიშვიხთით რომ ძალიან ცუდიო, очень жалоб. პირველად აქ 18 წლის მოვიდა და ბოლომდე დარჩა. წასვლაზე არასდროს უფიქრია. მაშინ სვეტიცხოვლის ეზოშივე იყო მუზეუმი და იმას აკეთებდა, რასაც დღეს, მაგრამ მისი პოპულარობა სოციალურმა ქსელმა მოიტანა, როცა სულ სხვა მიზნებით ვიღაცა მისი ვიდეო ატვირთა. აქედან შეიცვალა მისი ცხოვრება და მხოლოდ უკეთესობისკენ. თვითონ არასდროს ნახულობს საკუთარ ვიდეოებს. ეუხერხულება. არასდროს მე არ ვნახულობ ჩემ თავს. რა ვიცი, მე უხერხულება კიდევაც. უხერხულად ყურძნობ თავს, იმიტომ რომ არ ვცნობ მე ჩემ თავს ისეთად, რომ აი ასე აიტაცა ეს ხალხმა.
არა და ყველაფერი ასე არ იყო. ერთხელაც საბჭოთა კავშირი დაინგრა, სადღაც გაქრა სტაბილურობა, სამსახური ხელფასი, დაიწყო 90-იანები უყოლაფროდ და გაყინული ხელფასებით. მართალია ეს ხელფასი 30 ლარი იყო, მაგრამ თვეობით წლობითაც ვერ იღებდა. ჭვირდა, მაგრამ თბილისიდან მეტეხში მაინც დადიოდა. ძალიან რთული პერიოდი იყო. მე ხელფასი ამ მქონდა, გაყინული ხელფასებიო რო იტყვიან, არც დღემდე არ ამიღია. წლების განმავლობაში თვეები, წლები არ გვეძლეოდა ხელფასი, მაგრამ მე არ მაინც დავდიოდი სვეტიცხოველში. ხელფასის გარეშეც რამდენჯერ ავტოსტოპით წავსულვა, როცა გზის ფული არ მქონია მე. ფული არც მაშინ იყო გადამწყვეტი, როცა შემცირება შეეხო და უმუშევარი დარჩა. მაშინ ზოგი უცხოეთში ბაზრობასა და სახლში აღმოჩნდა. მან კი არც პროფესია დათმო, არც სამუშაო ადგილი, არც სიზნელეებს შეშინებია და ამაზე სულ აქვს პასუხი. შიში ვერ იხსნის სიკვდილსა, ცუდია დაღრეჯილობაო. ამიტომ მე რუსთაველი ძალიან მიყვავს და მის იდეებით ცხოვრობ და არ მეშინია. არ იცის რა არის მარკეტინგი, მაგრამ ზუსტად გრძნობს მარკეტინგულ ნიუანსებს. არასდროს არ უფიქრია, მაგრამ მისი აქცენტი საუკეთესო მარკეტინგული ნიუანსი აღმოჩნდა, რომელმაც მას პოპულარობა და ცნობადობა მოუტანა. საინფორმაციო ცენტრში კითხულობენ ამის ქალბატონი აი ასეთი რო არის და მირეკავენ. არტისტულობის გამო ხშირად ეკითხებიან, სცენიდან ხომ არ მოდის. არა და ბოლო სცენაზე სკოლაში იდგა, როცა ლექსებს კითხულობდა. სხვა პროფესიაში საკუთარი თავი ვერ წარმოუდგენია. ეს არის ისაც ყველაზე დიდ სიამოვნებას ანიჭებს, ახლა უკვე დამოუკიდებელია და საკუთარი თავის ფასიც იცის, შესაძლებლობებიც. დღეში 10-15 ექსკურსია. არასდროს იღლება, მუშაობის დროს საჭმელიც კი არ ახსენდება. ჩემი საქმე მიყვარს და ყოველთვის რაც უნდა დაღლილი ვიყო 20 საუბარი მქონდეს ჩატარებული და 21 მოვიდეს და მე იმას მაინც შემართები ჩაუტარებ და დიდი სიყვარულით. ახლა კიდევ ვერ ჯგუფს აუხსნის, როგორი გოლიათი აღნაგობის იყო გორგასალი. როგორ მოკვეთეს კარგად აგებისთვის არსაკიდეს მკლავი და შეეცდება 40 წუთში ჩაატიოს საკუთარი ქვეყნის ისტორიის ოქროს ხანა და ბნელი დღეებიც და ექსკურსიას კინოსავით დაამთავრებს თავისი დასასრულით. ხელოვნება მხოლოდ უკვდავება, მხოლოდ ზუსტად ვერ ეწევა სიკვდილი. 1000-ეული წლები წალეკავენ, ირგული ყოველივეს, მხოლოდ სვეტიცხოველი დარჩება, როგორც ღმერთთან და სიკვდილთან მებრძოლი იაკობი. ღვინის და პროფესიონალი სომალიების თემით გავაგრძელებთ ჩვენ საქმიან დილას. სულ რამდენიმე დღის წინ ღვინობის თვე 2018 წლის ფარგლებში საქართველოს საუკეთესო სომალიე გამოვლინდა. ეს კონკურსი უნდა აღინიშნოს, რომ საქართველოში პირველად გაიმართა და მისი გამარჯვებული 10 კანდიდატიდან შეირჩა. გამარჯვებულის ვინაობასაც გეტყვით, ის თამაზ თამაზაშვილი გახდა და აქედან მიულოცა მას. გამარჯვებული სომალიე 2019 წლის მარტში ბელგიაში გაემგზავრება და ის ჩაერთვება კონკურსში მსოფლიოს საუკეთესო სომალიე. კონკურსის ჟიურის შემადგენლობაში ქართველი და უცხოელი ექსპერტები შედიოდნენ. საქართველოს მასშტაბით ნახოთ მარტში რა იქნება, თუმცა იქამდე რა ხდებოდა ჩვენს ქვეყანაში საუკეთესო სომალიე შესარჩევად ამას შალვა ხეცურიანი სომალიელთა ასოციაციის ხელმძღვანელი გვეტყვის, რომელიც სტუდიაში შემოგვიერთდა. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. საქართველოში არც ვიცოდი თუ ამდენი სომალიე იყო თან ასე აზარტული. ჩემში რამდენი სომალიე იყოს? მთლიანად არის 26 სომალიას მიღების სერტიფიცირებული საკმაოდ რთული პროცედურა არის. იმიტომ რომ იმისთვის რომ გახდეს სომალიე, რომელიც არის აღიარებული საქართველოს სომალიეთა ასოციაციის მიერ, რომელიც თავისთავად არის წევრი საერთაშორისო სომალიეთა ასოციაციის და საერთაშორისო სტანდარტები დააკმაყოფილოს, საჭირო არის ორი საკმაოდ რთული გამოცდის ჩაბარება. ერთი ჩვენი გამოცდა არის Georgian Somali Association GSA, რომლის მინიმუმ 60% უნდა იქნეს დაგროვებული თუ გინდა დონე ასისტენტ სომალიე, 80% თუ გინდა დონე სომალიე და 95% თუ გინდა დონე ჩივ სომალიე, პლუს არსებობს ესეთი საერთაშორისო ღვინის კვალიფიკაცია WSET Wine and Spirit Education Trust, რომელიც შესაბამისი დონე უნდა იქნეს ასევე ჩაბარებული. ეს კეთება იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, უფრო დავიცოთ ეს პროფესია და მნიშვნელოვანი ასევე ის არის, რომ გადამზადებასაც თქვენთან გადიან ისინი? გადამზადებას აუცილებელი არ არის, რომ სადმე ჩვენთან ან სადმე გაიაროს, საერთოდ არა, ჩვენთან უბრალოდ აბარებენ გამოცდებს. და მნიშვნელოვანი კიდევ ის არის, რომ ადამიანი, რომელიც იღებს ამ სტატუსს, ეს არის მხოლოდ განსაზღვრული 5 წლის
ვადით, ანუ ყოველ 5 წელიწადში ეს კვალიფიკაცია უნდა ჩააბაროს. ფორმაში ყოფნა. კი, 5 წელიწადში, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაც სხვა დარგში წავიდეს, შეიძლება პროფესია შეიცვალოს, ან უბრალოდ დაკარგოს და ხეს არ არის ისე რომ ერთხელ და სამუდამოდ. დიპლომისავით ვერ გედება. არა, ხო, ამას ჭირდება მუდმივი ცოდნა და კონკურსიც რო გადავიდეთ, პირველად ჩატარდა, რატო მიიღეს ეს გადაწყვეტილება, რომ ეს კონკურსი ჩატარებულიყო და რას აძლევს უშუალოდ სომალიებს ამ სფეროში მომუშავე ან სურვილის გამოთქმევ ადამიანებს. კონკურსი არის, პროფესიის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც არის და ეროვნული ასოციაციების, ასე ვთქვათ, პირდაპირ ვალდებულება არის, რომ ქვეყანაში უნდა არსებობდეს ეროვნული კონკურსი. ჩვენ, ასე ვთქვათ, საფრთხილად მივუდექით ამას და ცოტა დიდი ხანი ვემზადებოდით, იმიტომ რომ, მართლაც, ასე ვთქვათ, ეს განაცხადი არის რა ქვეყანაში. უნდა ვთქვათ, რომ ეხლა წლების წინ სომელიეს პროფესიის, ასე ვთქვათ, მოთხოვნილება იყო თითქმის ნულს უდრიდა და ბევრმა არც კი იცოდა საერთოდ ამ პროფესიის შესახებ. მე ვიხსენებ ჩვენი დაფუძნების დროს, ეს იყო რაღაც ძალიან დიდი ხნის წინ, ეს რესტორანი გრაცი ხა არც ახსოვს არავის საერთოდ, რომელშიც პირველად ეს გავაკეთე სკოლა და ძლივს შევკრიბეთ 5 ადამიანი, რომელსაც უფასოდ ვცდილობდით თუ დაგვეტრენინგებინა, საერთოდ არავის არ ჭირდებოდა. ეხლა დრო შეიცვალა, რა თქმა უნდა, გამოჩნდა კარგი რესტორანი, სასტუმროები, რასაკვირველია და ზოგადად ღვინის კომპანიებისთვის საკმაოდ დიდი მოთხოვნილება არის, იმიტომ რომ სომელიე ეს არის ადამიანი, რომელიც ხშირ შემთხვევაში არის ბრენდ ამბასადორი, ბრენდ მენეჯერი, ელჩი, ეს არის რეალურად მედიატორი მწარმოებლებსა და მომხმარებლებს შორის, ვისაც შეუძლია ახსნას გაყიდვების ადამიანი არის ეს. ეს ძალიან მაღალი პასუხისმგებლობის არის, ეს არის მხოლოდ საუბარი, არ არის მხოლოდ ღვინის დეგუსტაცია და ასე ვთქვათ. მისი ფუნქციური ჩამონათვალე ბევრად მეტია, ვიდრე ღვინის გასწავლა. მე მაინტერესებს კონკურსის პროცესი როგორი იყო, რაში შეეჯიბრებინათ, რა ფორმით შეეჯიბრებინათ და რამდენად დაძაბული იყო კონკურსი. დაძაბულობაზე რო გითხრათ, ეხლა 3 საათი და 20 წუთი გრძელდებოდა საბიო კონკურსანტის გამოსვლა და დაახლოებით 250 კაცი იყო და შეგეძლოთ, რა ვიცი, ეხლა ბუზი არ იყო, ახლა ბუნებრივია რედისონის იმაში ხდებოდა რეპუბლიკში, მაგრამ აი სიჩუმე და მე სიმართლე გითხრათ, ძალიან ცოტა ვღელავდი, რამდენი ხანი ხალხი გაუძლებდა თუ არა ეხლა ამას, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ სულ ბოლომდე და აი ტემპერამენტის ხალხი და აი სიჩუმით ბოლომდე მართლა საინტერესოა რეალურად, იმიტომ რომ ბევრი საინტერესო დავალება არის, დაწყებული დაუშვათ სერვირებიდან, დეკანტირებიდან, რომელიც ანთაზე კეთება, ნალექიდან მოხსნა ღვინის ბოთლის და იგივე მაღალალკოჰოლური სასმელების გამოცნობა, იგივე ღვინოების დახასიათება და ამოცნობა, დაუშვათ რომელი ჯიშია, რომელი მოსავლის წელი არის, რომელი რეგიონიდან არის. დამთავრებული ელემენტარულად ღვინის ადამიანების, ღვინის ადგილების ფოტოების ამოცნობა, შეცდომა ღვინის ბარათში, დაუშვათ შეცდომა ან რაღაც დამალული ინფორმაცია ეტიკეტებში, სკრიალა ღვინის შესაძლო. საინტერესო და საინტერესო და სანახაობრივი ნაწილი რა თქმა უნდა ეს ერთია, მაგრამ ჩვენ ძალიან მრავალმხრივი იყო, როგორც ვიხდი ასე. კონკურსი თუნ ძალიან მრავალმხრივი იყო, ხო, ანუ რაღაც კი, ორი ეტაპიანი იყო, ეს მხოლოდ ფინალი. ეს მხოლოდ ფინალი, თორემ მანამდე იყო შესარჩევი ტური, შესარჩევი კი, 10 ადამიანი, 26-დან 9-მდე იყო მხოლოდ მონაწილეობა, ეს გასაკვირი არ არის, უნდა გვესმოდეს, რომ კი, საფრანგეთში არის 1000-ობით სომელიე, კი, ესეა, მაგრამ აი ესეთ ქვეყანაში როგორც უნგრეთია, მაგალითად 10 სომელიე არის მთელ ქვეყანაში, ანუ ეს არც ვერ გეტყვით, რა ხა ცოტა პირდაპირ შედარება რომელიმე ქვეყანასთან ასე ვთქვათ არ იქნება სწორი. მაგრამ მე მინდა შევადაროთ დღეს საქართველოში არსებული სერტიფიკატის მქონე სომელიები, როცა გამარჯვებულით ამას თამაშში, როცა მიიღებს მონაწილეობას საერთაშორისო კონკურსში, მას რამდენად თქვენ როგორ აფასებთ, რამდენად შანსები აქვს? პირდაპირ უნდა ვთქვა და ასე ვთქვათ, ხა რაღაც მიკი მოგვის გარეშე, ჩვენ უფრო ადეკვატურად უნდა გვესმოდეს, ასე ვთქვათ, ჩვენი ადგილი სოფლიოს ღვინის რუკაზე. და ის რომ ასე ვთქვათ, ხა ერთმანეთი ვატყუოთ და შევაგულიანოთ, რომ ჩვენ დავიფხარებთ სოფლიო და ქართული ღვინო იყიდება დედამიწის ყველა კუნძულში, ეს ასე ნამდვილად არ არის. ჩვენ ეს გზა კიდევ გასავლელი გვაქვს და იმედია ძალიან დიდი, რომ რაღაც გარკვეულ წარმატებას მივაღწევთ, მაგრამ უნდა ვიყოთ ადეკვატურები და უნდა ვხვდებოდეთ, რომ ჩვენი ზომა არის გაცილებით პატარა ვიდრე დიდი ღვინის ცივილიზაციები და ეხლა ჩვენ არავის არ უნდა ვედრებოდეთ საერთოდ და მით უმეტეს არ უნდა ვეჯიბრებოდეთ. ჩვენი ადგილი გვაქვს და ასევე ხა ისიც უნდა გვესმოდეს, რომ ქართული ღვინო ჯერჯერობით პოპულარული არის ძირითადად მაინც რუსულენოვან ბაზრებზე, რაც ვერ ვიტყვი, რომ ძალიან კარგი არის, მაგრამ რაღაც გარკვეულ იმედებს იძლევა, რომ შეიძლება ჩვენ შანსი გქონდეს ცოტა სხვა ბაზრებზე, რომელიც გაცილებით უფრო განვითარებული არის, ვიდრე რუსულენოვანი ბაზრები, არაფერს ვერ ჩი იმ ბაზრებს, მაგრამ ნუ რეალობა ეგ არის. კონკურსად შეეხება, მიუბრუნდება თქვენ რას ვკითხეთ. პირველი მთავარი შესარჩევი ტური, ასე ვთქვათ, რაც არის, ხო, ეს არის ძირითადად თეორიას ვეძახით ჩვენ ამას. სომელი არ არის ადამიანი, მხოლოდ ის, ვინც უბრალოდ ყიდის. მას ძალიან დიდი ცოდნა
უნდა კონდეს რეგიონებზე, ჯიშებზე, ტრადიციებზე, იმ ქვეყნების, იმ რეგიონების, საიდანაც ყიდის ეთნოგრაფია, ისტორია, გეოგრაფია, კულტურა. ეს არ არის ადამიანი, ვინც უბრალოდ შეუძლია რაღაც ლამაზად დაახასიათოს, ეს არის ადამიანი, ვისაც ძალიან დიდი ბაგაჟი აქვს, ასე ვთქვათ, ბჭყალებში და ძალიან კარგად იცის ზედმიწევნით ყველა იმ რეგიონების ისტორია და კულტურა, ტრადიციები. ანუ ეს არ არის მხოლოდ სასმელის, გასაგები არის მხოლოდ ღვინო არ არის, ხა ყველანაირი სასმელი და ფუდი და ღვინო არის ფუდის ნაწილი, ეს არის გასტრონომიის ნაწილი და ასე უდგება. თუმცა ეს სტარტია დაძნობლია რომ მოახლოეს პერიოდში და მომდევნო წლებში კიდევ ბევრი საინტერესო გამოწვევის გადალახვას შევძლებთ. მე წარმატება მიგებთ. და კიდევ ბევრი საინტერესო კონკურსის და არა მხოლოდ კონკურსის ორგანიზება და შედეგები. შალვა ხეცურია სომალიელთა ასოციაციის ხელმძღვანელის მასპინძლობით საქმიანი დილის სტუდიაში და მინდა კიდევ ერთხელ მიულოცო გამარჯვება თამაზაშვილს, რომელმაც პირველად მოიპოვა ეს ჯილდო საქართველოში ჩატარებული პირველი კონკურსისა და წარმატება მას უკვე 2019 წლის გაზაფხულზე. ახლა დრო არის რომ გადავხედოთ გრძელვადიანი ამინდის პროგნოზს, მცირე სარეკლამო პაუზა და დაგიბრუნდებით მალე. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პარ ჯორჯიამ პირველი საერთაშორისო კონფერენცია გამართა და სტუმრებთან ერთად საიუბილეო მეასე ობიექტიც გახსნა თბილისში. რა თემებზე ისაუბრებს კონფერენციის დროს და რა არის მთავარი გამოწვევები დღევანდელ საცალო გაყიდვების სფეროში, ამას ლევან თაღიაშვილი მოგიყვებათ. 23 ოქტომბერს თბილისში პირველად სპარის საერთაშორისო კონფერენცია ჩატარდა, რომელიც მიზნად ისახავდა სპარს საქართველოს რეგიონულ ფრენჩაიზერებისთვის, კომპანიის სტრატეგიულ პარტნიორებისთვის და სპარს საქართველოს ტოპ მენეჯმენტისთვის გააზიარებინათ საერთაშორისო საცალო გაყიდვებში სპარის გლობალური გამოცდილება. კონფერენციის პროგრამის ფარგლებში სპარ ინტერნეიშნალის საერთაშორისო საცალო და განვითარების დირექტორმა დევიდ მურმა სპარის ბრენდის მსოფლიოში განვითარების შესახებ ისაუბრა, მათ შორის საქართველოში ფრენჩაიზინგის მოდელის შესაძლებლობებზე. ჩვენ ვიმყოფებით სპარ ჯორჯიას პირველ საერთაშორისო კონფერენციაზე, რითიც ძალიან ვამაყობთ. ჩვენ თბილისში გავხსენით 100 ობიექტი, რაც შესანიშნავი მიღწევაა. ეს ყველაფერი 4 წელიწად ნახევარში შევძელით. ძალიან გვახერებს ის პროგრესი, რასაც საქართველოში მივაღწიეთ. თუმცა ყველაზე მეტად იმით ვამაყობთ, რომ შევქმნით 1800 სამუშაო ადგილი. მომავალში ჩვენი მიზანი 200 ობიექტის გახსნა იქნება.
კონფერენციის გარდა სპარს მომხმარებლებისთვის სხვა სიახლეებიც ჰქონდა. საიუბილეო მეასე ობიექტის გახსნაც სწორედ 23 ოქტომბერს მოხდა, რომელსაც საერთაშორისო სტუმრებიც დაესწრნენ. დღეს ჩვენ გვაქვს მეასე მაღაზიის გახსნა, ჩვენთვის საიუბილეო თარიღია. ჩვენ ვართ ევროპული ბრენდი, წარმოდგენილი ვართ ევროპული პროდუქციით, რა თქმა უნდა. მომხმარებელს მუდმივად ვთავაზობთ სიახლეებს, იმპორტირებულ პროდუქციას, პრემიალურ პროდუქციას, ადგილობრივ პროდუქციას და შესაბამისად ამით ვართ ჩვენ ძალიან კმაყოფილები. მომხმარებელს პირდაპირ ძალიან ბევრ სიახლეს და რაც მთავარია, გეგმა გვაქვს რომ 2019 წლის ბოლოს 269 მაღაზიით ვიყოთ წარმოდგენილი მთელი საქართველოს მასშტაბით. სპარ ჯორჯია წლის ბოლომდე გაფართოებას კიდევ გეგმავს. ჰოლანდიური წარმოშობის საერთაშორისო სუპერმარკეტების ქსელი, რომელიც 54 ქვეყანაში ოპერირებს, ამის დაკმაყოფილებას არ აპირებს. ამ თემაზე დღეს სპარ საქართველოს მართულ დირექტორთან მირანდა მანჯგალძესთან ერთად ვისაუბრებთ, რომელიც დღეს სტუდიაში იმყოფება და მას ვისაუბრებთ მას. მოგესალმებით, მადლობა მოგზაურობისათვის. კონფერენცია საკმაოდ მასშტაბური იყო. რა იყო მიზანი? ახალი მაღაზიის გახსნა არ არის განსაკუთრებული, მაგრამ კონფერენცია რატომ გააკეთეთ და რას ისახავთ მომდევნო პერიოდში, უკვე ახლო მოკლე და გრძელვადენი გეგმები როგორი არის სპარს? მოკლედ 20-64 ოქტომბერს ჩატარდა სპარ საქართველოს პირველი, ესე ვთქვათ, წლიური კონფერენცია, სადაც მოწვეული ყავდა დაახლოებით 250 დელეგატი. ამ 250 დელეგატიდან იყვნენ მოწვეულები სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები. თქვენ როგორც მოგეხსენებათ, სპარი არის საერთაშორისო ჰოლანდიური წარმოშობის ბრენდი, რომელიც 54 ქვეყანაშია წარმოდგენილი. შესაბამისად, ჩვენ რეგიონში ყავდა მოწვეული საერთაშორისო სტუმრები. ასევე იყვნენ, რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე ვახსენეთ ფრენჩაიზინგის მიმართულებით წარმომადგენლები და ჩვენი პარტნიორები, მაღაზიის მენეჯერები და რეალურად კონფერენციის მიზანი იყო ის, რომ გლობალური მიმართულებები, რაც საცალო გაყიდვას აქვს, რეალურად გლობალურ სივრცეში, გაგვეზიარებინა საქართველოს ბაზარზეც, გამოცდილებაც, მიღწევებიც და რეალურად აგვეღნიშნა მეასე მაღაზიის გახსნა, ისე რომ ვთქვათ, ჩვენი წარმატების ესეთი მიზეზშედეგობრივი კავშირი რო ყოფილიყო, ანუ გავხსენით მეასე მაღაზია და რეალურად ვისაუბრეთ ყველა იმ გამოწვევაზე, ყველა იმ მიღწევაზე, რაც ამ ხნის განმავლობაში დავაგროვეთ ჩვენ საქართველოში 2014 წლიდან და გლობალურ სივრცეში სპარმა, როგორც საცალო უბნის სტილის მაღაზიების ქსელმა. Autonomia, am știut că franchising ახსენეთ და აქედან გამომდინარე შემდეგ იკითხოთ ამას შეეხება ჩემი. Რამდენად წარმატებული არის თქვენთვის ეს პროექტი და ეს მოდელი? მე როგორც კიდევ ერთხელ ვიტყვი, ხო, მე ასე მაღაზიის გარდა პრინციპში თქვენ თავაზობთ თანამშრომლობას ყველა, ასე ვთქვათ, სხვა დაინტერესებულ პირებს და franchising-ის პირველ რიგში აქედან გამომდინარე არის საინტერესო. აი ამაზე უფრო მეტი რო გითხრათ, რამდენად კარგად მიდის, ასე ვთქვათ, ეს თანამშრომლობების. თქმა უნდა. როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს ბაზარზე სპარის ქსელი წარმოადგენს 2014 წლიდან 2015 წელს უკვე ჩვენ ყავდა პირველი ფრენჩაიზ პარტნიორი და რაც მოდი განმარტოთ რაც ნიშნავს რას ანუ თქვენ უშუალოდ არ ხართ ამ შემთხვევაში ამ მაღაზიის რომელიც სპარის სახელს იყენებს მაგალითად რეგიონებში იქნება თუ ქალაქის რომელიმე სხვა უბანში მაგრამ ამ ბრენდით არის წარმოდგენილი რა ვალდებულებები ჩნდება და როგორ აი რა ფორმით თანამშრომლობთ აი ესეც რო გითხრათ. კი ბატონო, ანუ მე მინდა ხაზი გავუსწრო 2015 წელს უკვე ყავდა პირველი ფრენჩაიზ პარტნიორი, ეს ფრენჩაიზ პარტნიორი იყო არა თბილისში, არამედ ზუგდიდში და შესაბამისად ხაზი მინდა გავუსვა, იმიტომ რომ ყველა რაღაც წარმატებას იწყებს დიდი ქალაქიდან და ასე შემდეგ. ჩვენ დავიწყეთ რეგიონებიდან ფოკუსირება. რა თქმა უნდა, დიდი ქალაქია საქართველოსთვის, მაგრამ ანუ რეალურად არა თბილისიდან, არამედ რეგიონში გაიხსნა პირველი ფრენჩაიზინგ მაღაზია და რეალურად რას თავაზობ ჩვენ ამ ადამიანებს და რატომ უნდოდეთ მათ ჩვენთან ყოფნა. ეს არის ბიზნესის მოდელირების სრული ციკლი, ვირასაც გავდივართ ჩვენს პარტნიორებთან ერთად. ეს მოიცავს მაღაზიის ფართის მონახვიდან, ლეიაუთის ეგრეთ წოდებული განლაგების პრინციპებიდან, პროდუქციის შერჩევიდან და ასორტიმენტიდან მოყოლებული, კომუნიკაციები, აქციები, ხელშეკრულება, ანუ მომგებიანი ხელშეკრულებები, სახელშეკრულებო პირობები, რასაც ქსელი ღებულობს, აბსოლუტურად პირდაპირ პროპორციულად ვრცელდება იმ ფრენჩაიზ პარტნიორებთან, რომელთანაც ჩვენ ურთიერთობას ვამყარებთ. ანუ რეალურად, როდესაც თუ არის მაგალითად პატარა უბნის მაღაზიის ეგრეთ წოდებული მფლობელი, რომელსაც უკვე სურს რომ გაიზარდოს, ვინაიდან გრძნობს რომ ძალიან დიდია ესე რომ ვთქვათ გამოწვევა, იმიტომ რომ ქსელური მაღაზიები თქვენ ხედავთ როგორ სისწრაფით იზრდებიან და სურს რომ არ ჩამორჩეს ამ მიმართულებას ეგრეთ წოდებულ ტრენდს და გახდეს უფრო მიმზიდველი მომხმარებლისთვის დიზაინით და უშუალოდ აესთეტიური მოვლენებით, ფერის, უნიგემო ასორტიმენტი და ბრენდის არსებობა, რა თქმა უნდა, თავისუფლად შეგვიძლია მოგმართონ
ჩვენ შევთავაზოთ მათ პირობები და შემდეგ ანუ ის გახდეს სპარის, ესე რომ ვთქვათ, ბრენდირებული მაღაზია. როგორ ვაკონტროლებთ ამას ყველაფერს? რა თქმა უნდა, ეს უნდა კონტროლდებოდეს. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს სტანდარტი, რომლის მიხედვითაც ისევე როგორც ჩვენი მაღაზიები მოწმდება ფრენჩაიზინგის მაღაზიებიც და რეალურად ამ სტანდარტში ვაქცევთ ყველა მაღაზიას. მომხმარებელი, მაგალითად თქვენ, როდესაც შედიხართ მაღაზიაში სპარის ბრენდის ქვეშ, ის რა თქმა უნდა ვერ გრძნობს, ეს არის დაუშვათ და ვისი მფლობელია, ვინ არის მფლობელი და ასე შემდეგ. ეს განსხვავება არ უნდა იგრძნობოდეს მათ შორის აცფასებში? რა თქმა უნდა, სტანდარტიზაციას ჩვენ ვამყარებთ, რომ დაუშვათ მომწოდე მაგალითად ფრენჩაიზინგს აქვს თავისუფლება, არის რაღაცა ფიქსირებული მატრიცა, ეგრეთ წოდებული, რომელიც აუცილებლად უნდა ატაროს მაგალითად ჩვენი ბრენდის პროდუქცია, მაგრამ მას აქვს ლოკალ მოდულის საშუალება, ეს იმას ნიშნავს, რომ ლოკაციიდან გამომდინარე მას შეიძლება უნდადეს ისეთი პროდუქციის დამატება, რა თქმა უნდა, ჩვენ პატივს ვცემთ ნებისმიერ ჩვენი ფრენჩაიზინგის ინდივიდიზმს, თუმცა ვანიჭებთ უპირატესობას იმას, რაც მაქსიმალურია ის საფუძველი იმისა, რომ დაუშვათ ჩვენი პროდუქტები უნდა გქონდეთ და ამას რა თქმა უნდა სავალდებულოდ ხვდით მათთვისაც. ერთი სულ კითხვა არ მიჩნდება იმაზე, რამდენად არის მათ შორის საერთაშორისო ბრენდის პარის მაღაზიებთან თავსებადობა, იმიტომ რომ მინახავს, რომ რამდენად გავს ისინი ერთმანეთს ვიზუალურადაც, მოწყობითაც და ასე შემდეგ, მაგრამ მეორეს მხრივ რა არის ძირითადი მოთხოვნები და კრიტერიუმები? კარგი, როდესაც მომხმარებლის ამპლუით ჩემი რაღაცას გადმოხვდა, მაგრამ მე რომ ვიყო ამ შემთხვევაში პოტენციური პარტნიორი, რა კრიტერიუმებს უნდა ვაკმაყოფილებდე? არის თუ არა ფართზე შეზღუდვა, არის თუ არა ვთქვათ ლოკაციაზე შეზღუდვა, აი შეიძლება უბნის მაღაზია იყოს, მაგრამ განსაკუთრებული მდებარეობა უნდა ქონდეს, რაღაც კუთხეში უნდა იყოს, ან რაღაც ამდენ ადამიანს უნდა ემსახურებოდეს. აი ეს ყველაფერი როგორ არის გაწერილი? კი ბატონო, განმარტავ და შევეცდები რა შეიძლება მოკლედ განმარტო ეს ყველაფერი. ტელემაყურებლობ ურჩევროს საკმაოდ ყურადღებით მოусმინონ ამ ნაწილს, ყველაზე საინტერესოა. ნამდვილად ესეა, ნებისმიერ მეწარმეს, რომელსაც აქვს ნებისმიერი უბნის ტიპის მაღაზია ან გამოცდილება საცალო გაყიდვებში, ან კაპიტალი და სურს, რომ საცალო გაყიდვებში ესე რომ ვთქვათ, გააკეთოს თავისი კონტრიბუცია და კაპიტალი დააბანდოს, შეუძლია მოგმართოს ჩვენ ვიწყებთ ძალიან ესე რომ ვთქვათ, baby steps, მიყვებით აი პირველი საწყისი ეტაპიდან მიყვებით აი ბოლომდე. თქვენ ახსენეთ ფართი, ჩვენ შეგვიძლია მათ ქონდეთ იდეა, ან სურდეთ რომელიმე ლოკაციაზე მაღაზიის გახსნა, მათ შეუძლიათ მოვიდნენ ჩვენთან, ჩვენ ვეხმარებით ფართის შერჩევაში, ვეხმარებით ბიზნეს მოდელირების აგებაში, ანუ დაუშვათ როგორია მოგებიანი მოდელი, როდის იქნება, ესე რომ ვთქვათ, ინვესტირება, როდის დაუბრუნდება უკან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მიყვებით და უსახავთ ესე იგი პროდუქციის ფორმატს, იმიტომ რომ სხვადასხვა ფორმატი აქვს სპარს, ფართიდან გამომდინარე შეიძლება იყოს ექსპრესი, მაგალითად, რომელიც არის ძალიან პატარა ფართი, შეიძლება იყოს family, რომელიც არის დიდი ფართი და ჩვენ ესეთი ორი მაღაზია გვაქვს ქუთაისში და მარნეულში და შესაბამისად ამას გულისხმობთ, როდესაც ვახსენებთ ფორმატს, ანუ კვადრატული მეტრობიდან გამომდინარე. შეგვიძლია დაუსახოთ ეს ფორმატი თავისი ფართიდან გამომდინარე, რაც სურვილიც აქვს მან რომ ბიზნესი განავითაროს. ფორმატი, კომუნიკაციები, ნავიგაციები, აესთეტიური მოვლენები მაღაზიებში, ეს უკვე მარკეტინგული კომუნიკაციებზე მაქვს საუბარი. მომწოდებლებთან, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი პირობა, რაც მათი მარჟის გაგზრდას უწყობს ხელს პირდაპირ პროპორციულად და მე წარმატებულ მაგალითებზეც ვისაუბრებ თქვენის ნებართვით, მარჟის გაზრდას უწყობს ხელს, რა თქმა უნდა, და აქედან გამომდინარე ყველანაირი ინტერესი არსებობს, რომ საერთაშორისო ბრენდის ქვეშ, კოლგის ქვეშ გაერთიანდეს და გააგრძელოს ოპერირება. ანუ სრულმასშტაბიანი ასე ვთქვათ კონსულტაცია არის გაწეული თქვენი მხრიდან სრული შემთხვევაში. დიახ, და ეს კონსულტაცია არ მთავრდება მაღაზიის გახსნამდე და ლენტის გაჭრამდე. ანუ კონსულტაცია გრძელდება საოპერაციო მიმართულებითაც და კონსულტირება, შემოწმება და რეკომენდაციების გაცემა გრძელდება ასევე ოპერირების განმავლობაში. რა თქმა უნდა. ისინი მოწმდებიან ეგრეთ წოდებული ჩეკლისტის მიხედვით, რომლის მიხედვითაც გაიწერება რეკომენდაციები, თუ რამე აქვთ ისე როგორც არ უნდა გქონდეთ პირობითად, ან თუ რამე აქვთ ისე როგორც კარგია, აუცილებლად ის გაზიარდება მთელი ქსელის მასშტაბით და აქედან გამომდინარე ჩვენ ვინარჩუნებთ ამ სტანდარტს მაქსიმალურად, რომ ის იყოს ერთი სტილით წარმოდგენილი. ანუ ინოვაციის სივრცეც არის ხო, თუ რამე ახლებურად შემოიტანა რომელიმე პარტნიორმა. ძალიან ზოგადად ბრენდი, იმიტომ რომ ეს უკვე ბევრმა იცის, მე მგონი და არც ესეთი განსაკუთრებული ამბავი არის, როდესაც უცხო ქუჩა ქალაქში მოხვედრილი ნაცნობ ბრენდს ხედა, ორგანიზაციას არჩევას მის სასაგებოდ ვიზა ლიბერალიზაციის პერიოდში უფრო ესეთი შობლიური გახდა ეს ხსნობა. და კიდევ ერთი მნიშვნელობა არის ის, რომ ამ კონფერენციის ფარგლებში ეს იყო უბრალოდ შეხვედრის ადგილიც ასევე, იმიტომ რომ კონფერენცია 4 საათამდე გრძელდებოდა და მე იყო უკვე აქტივობები, როდესაც ადამიანებს შეეძლოთ მაგიდასთან ესე ვთქვათ გაიზიარებინათ თავიანთი გამოცდილება, გაცნობოდნენ ერთმანეთს, გაცნობოდნენ მაგალითად პოლონეთს, უკრაინას და შესაბამისად ანუ უფრო მეტი გამოცდილება, უფრო
მეტად ფართოდ შეეხედათ ამ ყველაფრისთვის, რომელიც შეიძლება ერთ უბანში პატარა უბნის მაღაზიით იყოს წარმოდგენილი. რაც შეეხება წარმატებულ მოდელებს, რაც მე ვახსენე, მაგალითად, როგორ გავზომოთ, ხო, რამდენად წარმატებულია იმ 10 პარტნიორის 37 მაღაზია, ჩვენ სულ 100 ვართ, მაგრამ თუ დავაკვირდებით რიცხვი 37-ზე 1/3 უკვე ფრენჩაიზინგის მიმართულებით გვაქვს გახსნილი, უფრო მეტი ცოტა და შესაბამისად, ანუ რატო ეს ვიზრდებით, ხო, რეგიონებში ვიზრდებით, საქართველოს დიდ ქალაქებში ვართ წარმოდგენილები და რეალურად წარმატებული მაგალითები არის მაგალითად აი ზუგდიდი, რომელიც ვახსენე 2015 წელს, რომელიც 1 ნოემბერს უკვე მესამე მაღაზიას ხსნის თავის რეგიონში, ანუ ზუგდიდში, ასევე დადიანზე გახსნილი ფრენჩაიზინგის მაღაზია, რომელიც შარშან გაიხსნა და მესამე მაღაზიას ხსნის წლის ბოლომდე, მისი სეილები გასამაგდა, 200-მდე ხელშეკრულებაზე აქვს ისეთი პირობა, რომ მისი მარჟა 7%-ით გაიზარდა, ბრუნვა გასამაგდა და შესაბამისად ნამდვილად ვურჩევ ნებისმიერ ადამიანს, რომელიც არის მეწარმე, რომელსაც აქვს სურვილი ამ მიმართულებით განვითარდეს, მოგვაკითხოს და ჩვენი ოჯახის ქვეშ. თქვენი საუბრიდან გამომდინარე, პროპორციებშიც არ უნდა იყოს დიდი განსხვავება, ხო, თბილისსა და რეგიონებში როგორც ვთქვი, იმიტომ რომ იქ ზუგდიდი ახსენეთ, ვარნეული ახსენეთ, რეგიონებიც აქტიურობენ, ანუ რაც მნიშვნელოვანი არის ამ მიმართულებით და სასიხარულო. დიახ, და მე მიხარია იმ კუთხითაც, რომ ეს ქვეყნის ეკონომიკისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რეგიონებში იყოს ზუსტად ესეთი სტილის განვითარება და რეგიონებში იყვნენ წარმოჩენილი საერთაშორისო ბრენდები და რეგიონებიც განვითარდეს ძალიან სწრაფად, როგორც განვითარებას წარმატებაზე კიდევ უფრო მეტ წინსვლას გისურვებთ. მადლობა სტუმრობისათვის. მირანდა მანჯგალაძეს, პარის მმართველ დირექტორს მასპინძლობდით საქმიანი დილის სტუდიაში. მცირე სარეკლამო პაუზა და დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში სახელმწიფო კანცელარიის ბრიფინგით ბრუნდებით. მამუკა ბახტაძე, პრემიერ-მინისტრი, ჟურნალისტებისთვის ტრადიციულ შეხვედრას მართავს. რომელიც გვაქვს ჩვენ ეკონომიკაში, ამასთან ერთად ჩვენ მნიშვნელოვან შეღავათებს დავაწესებთ სალიზიგო სქემებზე, რომლის მიხედვითაც ფაქტიურად მოქალაქე, რომელსაც ყავს დღეს შიდაწვის ძრავიანი ავტომობილი, იმ ეკონომიის ხარჯზე, რაც მას ექნება საწვავის ხარჯიდან გამომდინარე, გადაიხდის ავტომობილის ღირებულებას და ფაქტიურად 5 წლის განმავლობაში გამოისყიდის ახალ ელექტრომობილს. ამასთან ერთად ჩვენ გავაჟღერეთ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის შესახებ, რომლის მიხედვითაც თბილისში აშენდება ახალი ინფრასტრუქტურა, რომელიც მეტროსადგურებით დააკავშირებს სამგორიდან ილოს მიმართულებას. საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება გახლავთ ჩვენი მწვანე პოლიტიკის უმთავრესი პრიორიტეტი და დარწმუნებული ვარ, ეს ახალი პროექტი ძალიან დიდ დახმარებას გაუწევს ჩვენს მოქალაქეებს. მინდა შეგახსენოთ, რომ 230,000 ადამიანი ისარგებლებს ამ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტით. და ბოლოს მინდა დავამთავრო სასიხარულო ინფორმაციით, ჩვენს ქვეყანას შეემატა სახელოვანი ქართველი მეფის თეიმურაზ მეორის პორტრეტი, რომელიც შესრულებულია მის სიცოცხლეში და მამისად გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი. თეიმურაზ მეფის რუსეთში ცხოვრების დროს მისი პორტრეტი დახატა ცნობილმა რუს მხატვარმა და ესაჩუქარი ქართულ ხალხს გაუკეთმა ფონდმა ქართუმ, რაც ბოლო წლების განმავლობაში უკვე მესამე ასეთი ძვირფასი შენაძენი. ეს მამუკა ბახტაძის ბრიფინგის მცირე ნაწილი იყო. სრულ ვერსიას ჩვენ აუცილებლად ნახავთ საქმის კურსის ეთერში და იმ მთავარ გზავნილებს, რომელიც პრემიერ-მინისტრისაგან მთავრობის ხდომის დაწყებამდე მოვისმინეთ, როგორც ჩვენს ბოლო ნაწილში მიუსწარით, მან კიდევ ერთხელ ისაუბრა მწვანე ეკონომიკაზე, რომელიც მათ შორის ელექტრომობილების წახალისებას და ლიზინგის გარკვეული ფორმით შემუშავებას გულისხმობს მათთვის, ვინც დაინტერესებული იქნება ელექტრომობილების ჩანაცვლდეს შიდაწვის ძრავიანი ჩვეულებრივი ავტომანქანები. მოკეთ ამ თემებს აუცილებლად გავშლით საქმის კურსის ეთერში. ახლა კი სტუმრის დრო გვაქვს ისევ საქმიანი დილის მაყურებლებისათვის. თეიმურაზ მეფის პორტრეტი იქით იყოს და 2018 წლის ნოემბრიდან კრედიტ ინფო საქართველოს საკრედიტო ქულისა და რეიტინგის ახალ მოდელს ნერგავს. ამ ცვლილებების მიზეზი ძირითადად 2017 და 2018 წლის პირველ ნახევარში საფინანსო სექტორში განხორციელებული ცვლილებები გახდა. შეიცვალა ზღვრული საპროცენტო განაკვეთის, ესხის გაცემის პირობები, ასევე დაიხურა რამდენიმე მსხვილი საკრედიტო ორგანიზაცია და ამ ცვლილებებით სწორედ ამ მოდელის გადახედვა გახდა საჭირო. მოდელის ცვლილების მიზანი კი დაფიქსირებული ტენდენციების ასახვაა, რათა საკრედიტო ქულის და
რეიტინგის სისტემამ ვალდებულების შესრულების პროგნოზების მაღალი ხარისხი აჩვენეს. ამ თემაზე ვისაუბრებთ ალექსანდრე გომიაშვილთან, თავად კრედიტ ინფო საქართველოს გენერალური დირექტორი გსტუმრობს სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოთ უფრო გასაგებად რომ ავხსნათ მაყურებელს, რა იცვლება ამ სისტემაში და შეეცვლება თუ არა პოზიციები იმ ადამიანებს, ვინც დღეს კრედიტ ინფოს სისტემაში ხვდებიან. დიახ. პირველ რიგში მივესალმებ მაყურებელს და მადლობა მოწვევისთვის. მადლობა სტუმრებს. აქ მინდა თავიდანვე ახსნა, რომ ჩვენი მოდელი ყოველთვის არის განახლებადი. ანუ ჩვენ ამას ვაკეთებთ ყოველთვის რეგულარულად, იმიტომ რომ მოგესალმებათ ფინანსური ინსტიტუტების დაკრედიტება გარკვეულწილად დამოკიდებულია ჩვენი სკორინგის მოდელზე. შესაბამისად ეს მოდელი უნდა ასახავდეს ყველა ახალ ტენდენციას. საშუალო წელიწადში ერთხელ ხდება მოდელის განახლება, თუმცა ამ ჯერზე შედარებით მნიშვნელოვანი ცვლილებები მოხდა მოდელში, იმიტომ რომ როგორც თქვენ უკვე სწორედ აღნიშნეთ, ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები არის ბაზარზე. შესაბამისად მოდელიც განახლდა უფრო მნიშვნელოვნად. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არაგეგმიური ცვლილება იყო რაღაც კუთხით და უფრო გეგმიური იყო, გეგმიური, თუმცა განსხვავებული ოდნავ კი ბატონო. ჩვენ მაინც ვცდილობთ რომ მივიღეთ ბაზის განვითარებას და ამიტომ ეს წელიწადში ერთხელ ეს მიღებული პრაქტიკა არის, რა თქმა უნდა. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ მინდა დავაზუსტო, რომ ჩვენი სკორინგის მოდელი არის წმინდა მათემატიკური, სტატისტიკური მოდელი და ის ასახავს რეალობას, თუ რა ხდება ბაზარზე და თითოეული სესხებლის საკრედიტო ქცევიდან გამომდინარე იღებს გადაწყვეტილებებს. ახლა ზოგიერთისთვის რა თქმა უნდა შესაძლებელია ჩანდეს, რომ მისი ქულა არ შეესაბამება სინამდვილეს, როგორც ის თვითონ ამას აღიქვამს, მაგრამ კიდევ მინდა ერთხელ დავაზუსტო, რომ ეს არის მათემატიკური წვადი. ანუ ამ პიროვნების მდგომარეობაში, როდესაც არიან თქვათ სხვა სესხებლების, ძირითადად მიიღება ის შედეგი, რასაც ქულა აჩვენებს. ანუ შეიძლება თქვენ კონდეთ ბევრი სესხი, მაგრამ მაინც კარგი გადამხდელი იყო და იხდიდეთ დროულად ყველა გადასახადს, მაგრამ ძირითადად ის სესხებლები, ვისაც აქვს ბევრი ვალდებულება, შედარებით პრობლემები ექნება თქო. მოგიწევს თუ არა კიდევ ერთხელ შეცვალოთ ეს ფორმულა, მას შემდეგ რაც უკვე 1 ნოემბრიდან დაკრედიტების ახალი სისტემა მოქმედება, რომელზეც ეროვნული ბანკი ჯერჯერობით ისევ სამუშაო ვერსიასთან დაკავშირებით საუბრობს. დიახ, რა თქმა უნდა, ეხლა მე როგორც თქვი უკვე წელიწადში ერთხელ ამას ისედაც ვახდენთ და ზუსტად ეს შემიძლია თქვა, რომ კარგად დაემთხვა, ეგრე გამოდის, რომ ჩვენ ეხლა ვცვლით მოდელს და ეხლა იცვლება შეეცედის ახალი რეგულაციების. შესაბამისად, ერთი წლის მერე, როდესაც ჩვენ მოდელს შევცვლით, უკვე რაღაც სტატისტიკური ინფორმაცია იქნება თუ რა შედეგს მოგცემს. ეროვნული ბანკი ამბობს, რომ საერთოდ არ უნდა არსებობდეს ეს. აი ამ შემთხვევაში რა ფორმულას შეიძლება, რა მათემატიკურ ფორმულას შეიძლება იყენებდეს? ეხლა მე ცოტა უხერხულია ჩემთვის 21 საუკუნის შემოსაუბარი, რომ სკორინგის გამოყენება არ არის მისაღები ეროვნული ბანკისთვის, მაგრამ ვერაფერს ვერ ვიზამთ აქედან გამომდინარე. ისე მინდა თქვა, რომ ეს არის მათემატიკური ქულა. თითოეული ესეთი სკორის ხარისხს და მაჩვენებას თუ რამდენად კარგია სკორი განსაზღვრავს ეგრეთ წოდებული ჯინი კოეფიციენტი, რომელიც ჩვენ შემთხვევაში ამ ახალ სკორში არის 80, რაც ესეთი ტიპის ბაზრებისთვის, განვითარებადი ბაზრებისთვის საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი არის. და იმის მაჩვენებელია, რომ ამ სკორინგზე დაყრდნობით ფინანსური ინსტიტუტები მიიღებენ კარგ გადაწყვეტილებებს. ამ პრინციპში საინტერესო არის ხოლმე შეიძლება ტექნიკური ხასიათის იყოს ეს, მაგრამ აი რა ცვლილებები განხორციელდა კონკრეტულად აი ახლა აქ რა თქმა უნდა ეს თვითონ ამ მოდელის აღებულება და თუ რისგან შედგება და რა ცვლადებს იყენებს და რა არის ხვედრითი წილი თითოეული ცვლადის, ეს რა თქმა უნდა ჩვენი ნოუ-ჰაუა და თქვენს ხელთ არსებული ინფორმაციით ის რაც შეიძლება რომ გაზიარებადი იყოს, დაახლოებით დაკრედიტების რა წილი ხდება უკვე შეუძლებელი, ანუ ამ რეგულაციით ფაქტობრივად აკრძალული. ამ თქვენ ხელმოებაში გვაქვს ეროვნული ბანკის ახალი. ხო, ჩვენ უნდა დავადოთ ზუსტად რა გადაწყვეტილებას მიიღებენ, მაგრამ ჩვენი ვარაუდით და იმას რასაც უკვე ხედავთ, საკმაოდ მნიშვნელოვანი შემცირება მოხდება საცალო დაკრედიტების კუთხით. 1%-ად შეგვიძლია და ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ მე მგონი დაახლოებით რაღაც 30%-მდე ჩვენი აზრით.
30% გამოუკვდება. ეს საცალო დაგრეგირებაზე საუბარი. ბოლო დროის ტენდენციაზე მინდა გკითხოთ, როცა ეროვნული ბანკი იგივე ამ რეგულაციებთან დაკავშირებით უმდივად საუბრობს, აი ჭარბვალიელობის პრობლემა, გადაუხდელი სესხები გროვდება და მცირდება. სტატისტიკა როგორი გვაქვს ბოლო წლებიდან გამომდინარე, მას შემდეგ რაც ანუ გარკვეულმა ბუმმა სესხების და განვითარების და შემდეგ გადაიარა და ეხლა მგონია რომ შეიძლება არ არის ფინანსური განათლება მაღალ დონეზე, მაგრამ ადამიანები შედარებით შეიძლება მე ასეთ შტაბში გაცნობიერებულად იღებენ სესხებს. თქვენი სტატისტიკა რას აჩვენებს? რამდენად არის პრობლემური სესხების ზრდა, ან კლება, ან სტაბილურად შენარჩუნების? ახლა მინდა გითხრათ რომ რა თქმა უნდა განსაკუთრებით ეგრეთ წოდებული ინტერნეტ გამსესხებლების გამოჩენიდან ბაზარზე 2014 წლიდან მნიშვნელოვნად გაიზარდა იმ პირთა რაოდენობა, რომელსაც ჰქონდა გარკვეულწილად ზედმეტი ვალდებულებები აღებული. ეს რა თქმა უნდა იმით იყო გამოწვეული, რომ სესხის აღება გაადვილდა საკმაოდ. არ იყო თავიდან მიღებული რეგულაციები, რაც მე პირადად მიმაჩნია, რომ ეროვნულ ბანკმა ამ მიმართულებით ცოტა დაიგვიანა. ეს 100%-იანი ჭერი რომ თავიდან უნდა ყოფილიყო დაწესებული ესეთი ტიპის ორგანიზაციებისთვის, მათ უკვე აღარ ექნებოდათ იმის სურვილი, რომ ესეთი რისკიანი გადაწყვეტილებები მიიღოთ. შესაბამისად, აღარ მოხდებოდა ესე ასე ვთქვათ, უპრაკონოდ სესხების გაცემა ნებისმიერ ფაქტობრივად ინფორმაციის გარდა. ეხლა ამ ბოლო პერიოდს შეეხება ჩვენ უკვე ვატყობთ აკრედიტება შეჩერებული არა, რა თქმა უნდა, მაგრამ შემცირებული არის. ანუ ამას ჩვენ ვხედავთ უკვე იმ ძიებების რაოდენობით, რომელსაც ახდენენ ფინანსური ინსტიტუტები ჩვენ უნივერსიტეტ ბაზაში, ან რა რაოდენობის ჩანაწერებსაც ტვირთავენ. შესაბამისად, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეფექტი იქონია ამ ტიპის ცვლილებებმა. ეხლა ასევე მოგეხსენებათ 50%-იანი ლიმიტი შემოიღეს საპროცენტო განაკვეთებზე. აქედან გამომდინარე, ეს პროცესი კიდე უფრო გაგრძელდება და რამდენად ხისიერი და ხისტი რეგულირება უნდა შემოვიდეს, რა თქმა უნდა, ეროვნული ბანკის გადასაწყვეტია, მაგრამ შედეგებს ჩვენ ყველანი ხო, ну დღეს ხვალ არის ბოლო დღე, ვიდრე ეროვნული ბანკი საბოლოო დოკუმენტს დადებს იმისათვის, რომ 1 ნოემბრიდან იქით კრედიტიდან ფაქტობრივად ეს დაკრედიტების სისტემა იყოს. მაგრამ ну რა თქმა უნდა, თუ დავინახავს მე რა თქმა უნდა, სავარაუდოდ ეროვნული ბანკი რომ ამან ისეთი კარგი შედეგი არ გამოიღო, ალბათ შეცვლიან საკუთარ გადაწყვეტილებას. ნახოთ როგორ იქნება ჯერჯერობით კონკრეტულ რიცხვებზე პასუხს თავს არიდებენ, რა გავლენა შეიძლება მოახდინოს ამ დოკუმენტმა, იგივე იმ არგუმენტით, რომ არ არის საბოლოო დოკუმენტი ჩამოყალიბებული, თუმცა ძალიან ბევრი საინტერესო ანალიზი მოვისმინეთ ჩვენ ბანკების ასოციაციისგან, ისინი სხვა რიცხვზე საუბრობენ, მათ შორის ეკონომიკური ზრდის, მათი პორტფელების და ასე შემდეგ და ნახოთ ეროვნული ბანკის საბოლოო ჯამში ადოს კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ სიამოვნებით ვისაუბრებთ ეროვნული ბანკის წარმომადგენლებთან ამ თემაზე. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ალექსანდრე სტუმრობისათვის. წარმატებებს გისურვებთ ალექსანდრე გომიაშვილს, კრედიტ-ინფო საქართველოს გენერალური დირექტორის მასპინძლობთ საქმიანი დილის სტუდიაში და კიდევ ერთი რეკლამის დრო გვაქვს ახლა ეთერში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. დედაქალაქი თბილისის არქიტექტურის ბიენალეს მასპინძელია ღონისძიების, რომელიც 2017 წელს დაარსდა და მისდევს თბილისსა და სხვა ქალაქებში არქიტექტურული და ურბანული საკითხებისადმი ცნობიერების ამაღლებას და სხვადასხვა სფეროში მოღვაწე ურბანული და არქიტექტურული საკითხებით დაინტერესებული ადამიანების გაერთიანებას ისახავს. ძალიან საინტერესო რამდენიმე თვიანი გამოცდილების შემდეგ 26 ოქტომბერს, ანუ ხვალ გაიხსნება ბიენალე და ის 3 ნოემბრამდე გაგრძელდება. მათ ვისაც კი განსაკუთრებით დაინტერესა ეს რა მოხდება მერტკვირიაში, უფრო მეც ახლა ლიკა ქარდავა და მისი სტუმრები გაგვიმხილენ. ლიკა დილამშვიდობის და მიესალმები შენ სტუმრებს. დილამშვიდობის ანა, როგორც ახსენე, ჩემი სტუმრები არიან თბილისის საერთაშორისო არქიტექტურის ბიენალეს დამფუძნებლები ნათია კალანდარიშვილი და ოთე ნემსაძე. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და ესეთ მნიშვნელოვან პლატფორმას ჩაუყარეთ საფუძველი, რომელიც ალბათ ძალიან დროულია და ჩემი აზრით არის გამოძახილი იმ, ასე ვთქვათ, არქიტექტურული, ურბანული თუ ეკონომიკური მოცემულობის, რაც პოსტსაბჭოთა პერიოდში ასე ვთქვათ, პერიოდიდან მემკვიდრეობით გადმოყავდა და დღეს არის ჩვენი მოცემულობა. ოთო, აი თქვენგან დავიწყებ, მაინტერესებს თქვენი ძირითადი, ასე ვთქვათ, мотиваცია, ინსპირაცია იმის, თუ საიდან წამოვიდა იდეა ამ ბიენალეს შექმნის და როგორ გააერთიანდით ეს დამფუძნებლები, ეს თანამოაზრეები, სად იპოვეთ ერთმანეთი? გამარჯობა, დილამშვიდობისა. პირველ რიგში მადლობას გიხდით, რომ მოგვიწვიეთ. ბიენალეს, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბება დაიწყო დაახლოებით 1 წლის წინ, ცოტა უფრო მეტი ხნის წინ. ძირითადი მიზანი ამის იყო ისო, ჩვენ კარგად ხედავდით, რომ არ არსებობდა ერთგვარი სასაუბრო სივრცე არქიტექტურაზე, არქიტექტურის შესახებ, ან ურბანული საკითხების შესახებ. ჩვენ ხედავდით, რომ ეს ფაქტიურად იყო ჩაკეტილი სოციალურ ქსელებში, თუმცა არ იყო რეალურად განხილული სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს შორის. ამიტომ ასეთი პლატფორმის გაჩენა იყო მნიშვნელოვანესი. მგონია, რომ ამას საფუძველი გარკვეულწილად ჩაუყარეთ. ვიწყებთ წელს არის პირველი, ასე ვთქვათ, ცდა. ძალიან დიდი პირველი ესეთი ხმაურიანი და საინტერესო სტარტი გაქვთ. ხო, სხვათა შორის ძალიან დიდია დაინტერესება არა მარტო ქართველების მხრიდან, არამედ უცხოელების მიმართ. საერთოდ საქართველოს და თბილისი ძალიან დიდი ინტერესის ქვეშ არის, როგორც ქართველი მკვლევარების მხრიდან, ისე უცხოელებიდან, როგორც აღნიშნე. შესაბამისად, ამას ძალიან დიდი რეზონანსი მოყვა. ძალიან კარგი. ეხლა ვიწყებთ, ნახოთ ხვალ გავხსნით და შედეგებსაც ერთ კვირაში ალბათ გვედა. მშვენიერია მოუცველად ველოდებით. ნათია, თვითონ პროგრამა როგორი იქნება 26-დან 3 ნოემბრის ჩათვლით და ის მთავარი, ასე ვთქვათ, გზავნილი რაც არის აი ამ ბიენალეს პლატფორმის, რომ მხოლოდ შენობები არ არის საკმარისი, ხო არ არის ამის ქვეტექსტი ის, რომ ამდენი შენობებიც არ არის საჭირო. კმარა შენობები. არის თავარი არის რომ მივხვდეთ რეალურად რომ მართლა შენობებზე არ არის ქალაქი არის ადამიანები ქმნიან სივრცეს რომელშიც გვიწევს ურთიერთობა და ზოგადად ანუ ეს მხოლოდ შენობებზე, ბლოკებზე და ბეტონებზე არ არის დაფუძნებული და აი ამ ეს გზავნილი არის ერთგვარი, თუმცა მხოლოდ მასზეც არ არის. ჩვენი პროგრამა დავამატებ ოთონ ბევრი საუბრა, მაგრამ რა ერთი ნაწილი რაც არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ რეალურად ვიწყებთ ხვალ ოფიციალურ გახსნას, მაგრამ დავიწყეთ ერთი წლის წინ, როცა 4 ისეთი მნიშვნელოვანი თოკი საუბარი ქონდა. არქიტექტურული მოწვეული ყავდა სტუმრები, ერთ-ერთი შვეიცარიელი არქიტექტორი, ცნობილი საკმაოდ პიერ დე მერონი. თუმცა ამის ეს არ არის, აი ეს არის ციკლი, რომელიც 2 წელიწადში ერთხელ გაგრძელდებოდა რამოდენიმე და სხვადასხვა თემებს განავრცობს. რაც შეეხება პროგრამას, პროგრამა მოცულობითია, არ არის ერთ სივრცეში ჩაკეტილი, არის სიმპოზიუმის, სადაც 15 ქვეყნის 22 მომხსენებელი ჩამოდის, ბევრი ინსტიტუცია ესწრება, ძალიან საინტერესო მონაწილეები გვყავს. ასევე არის შიდა გამოფენა, სადაც ძირითადად უფრო კვლევითი გლდანებიდან ჩვენ ტერიტორიულად გლდანში არის ყველაფერი მთავარი კი აი რეალურად საგამოფენო სივრცედ იქცა გლდანი, მთელი ან ბევრი ინსტალაცია არის. და შიდა გამოფენა ერთ-ერთი მთავარი ღერძი არის ასევე მთელი ამ
ერთკვირიანი ციკლის. ასევე არის გარე გამოფენას ვეძახთ, მაგრამ ინსტალაციები, რომლებიც მოიცავს ამ თემას, აქაც ძალიან საინტერესო არის ჩართულობა საერთაშორისო კუთხით, იმიტომ ძირითადი მონაწილეები ინსტალაციების არიან საერთაშორისო მკვლევარები, არქიტექტორები, რომლებიც მათ მიიღეს ჩვენ საკონკურსში მონაწილეობა და ამის გარდა თავისი ინიციატივითაც თემის ირგვლივ უბრალოდ რო გაიგეს, რომ იყო ესეთი პლატფორმა და თემა იყო არაფორმალური არქიტექტურა. დაინტერესდნენ და მიიღეს მონაწილეობა, რაც უკვე საინტერესოს ხდის, ესე ვთქვათ, და ეს მნიშვნელოვანი წერტილები, რაც შეიძლება იყოს ქალაქისთვის, რომ დღეს თბილისში საუბრობენ არაფორმალურ არქიტექტურაზე სხვადასხვა ინსტიტუციები, ძალიან მნიშვნელოვანია თბილისისთვისაც და მომავლისთვისაც ზოგადად, ვინაიდან 2 წელიწადში ერთხელ ეს განმეორდება. ძალიან კარგი. ოთ მაინტერესებს უშუალოდ პერსონალიები თუ შეგვიძლია დავასახელოთ, არქიტექტორები, ხელოვნებაცოდნეები, რომლებიც ჩამოდიან და რომელთა მასტერკლასები და ვთქვათ გამოცვლები იქნება ძალიან სარგებლო მოსასმენი როგორც სტუდენტებისთვის, ასევე ამ სფეროში მოღვაწე ადამიანებისთვის. თუ შეგვიძლია რომ გარკვეულწილად დავაანონსოთ მათი მონაწილეობა. ესეთ შეკითხვის დასვრის დროს პირველი რაც ვაკეთებთ ხოლმე, სულ თვლით უცხოელ ცნობილ არქიტექტორებს და ქართველები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვან შრომას ატარებენ, ისინი გვავიწყდება ხოლმე. შესაბამისად, მოდი ქართველები მკვლევარებით, რომლებიც საღებებს და გვარებს არ ჩამოუთრენ, არ გამოვჩეს და არ ეწყინოს არავის, მაგრამ ეს ქართველი მკვლევარები, რომლებიც უშუალოდ სიმპოზიუმში ან გამოფენაში იღებენ მონაწილეობას, მათი როლი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია და მათი შრომა მერწმუნედ ფასდაუდებელია. აკეთო ის, რასაც ისინი დღეს აკეთებენ თბილისში, ამ პირობებში არის მართლა ძალიან შრომატევადი და ფასდაუდებელი და მათ ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენ სკვერჩი დგანან. შეეხებათ უცხოელებს, მაგალითად სიმპოზიუმის ნაწილში ჩვენ გვყავს ისეთი სახეები, როგორც არის რეინერ დე გრაფი, რომელიც სოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი საკვლევი ინსტიტუტის ამოს თანადამფუძნებელია რემ კულხაასთან ერთად. გვყავს ალექსანდრე ბროდსკი, რომელიც თანამედროვე არქიტექტურის ერთ-ერთი ფუძემდებელია, ნინარა პაპორტიც, არქიტექტორი კრიტიკოსი და ხორხე ხაურეგი, რომელიც არაფორმალური არქიტექტურის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფიგურაა, რომელიც იკვლევს ამ არაფორმალურობას რიო-დე-ჟანეირო, ბრაზილიაში. ეს არის ის 4 ძირითადი მომხსენებელი, რომელიც სიმპოზიუმის ნაწილში გამოდის, თუმცა კიდე როგორც ნათიამ აღნიშნა, გვყავს 35-მდე მომხსენებელი 6 პანელში გადანაწილებული. საკმაოდ მსუყე პროგრამა და თემები შეგვიძლია ჩამოვთვალოთ, ანუ ესეთი მთავარი თემები. ანუ უცხოელებთან ერთად ქართველებიც არიან სპიკერები, ხო, როგორც აღნიშნეთ? კი. თემატური პანელები. ბიენალის წლევანდელი თემიდან გამომდინარე, რადგან ჩვენ ვსწავლობთ არაფორმალურობას, აქტიურად მთელი ეს პანელები დაფუძნებული იქნება ამ არაფორმალურობის გააზრებასთან. და როგორც პოსტსაბჭოთა, ისე საბჭოთა პერიოდის ანალიზთან. და მნიშვნელოვანია ის აღნიშნოთ, რომ ჩვენ არ გვყავს პანელისტებად მხოლოდ არქიტექტორები ან ურბანისტები. ჩვენ არ არის ჩვენი ინტერესი ეს. ძალიან ვიწროდ განვიხილოთ რომელიმე საკითხი, მაგალითად გვყავს ანთროპოლოგები, გვყავს ფსიქოლოგები, რომლებიც იკვლევენ თქვათ ადამიანის საშუალებას ადაპტირდეს არაფორმალურ გარემოსთან და ასე შემდეგ. ანუ ეს არის მრავალმხრივი, ესე ვთქვათ, განხილვის პლატფორმა, რომელიც რაღაც ჭეშმარიტებები, რომლებსაც ჭეშმარიტებებამდე შეიძლება მივყავდეთ. ცოტა უფრო ფართოდ განხილავს საკითხს, ვიდრე რაღაც არქიტექტურა ან ურბანისტიკა ამ შემთხვევაში. ძალიან კარგი, ძალიან საინტერესო ეს ყველაფერი. რაიმე სხვა დამატებდით, მცირე დრო დაგვრჩა ძალიან. ძალიან მნიშვნელოვანი არის სტუდენტების ჩართულობა და ინსტიტუციები, სადაც ისწავლება არქიტექტურა, ყველა სტუდენტი ჩართულია, ძალიან დიდი ქსელი გვყავს ეს ბავშვების, რომლებიც გვეხმარებიან და მათი არის მომავალი და კარგია ამ კუთხითაც, ვთქვათ, მინდოდა რომ მათი წელი არ და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, კონტრიბუცია თქვენი მხრიდან მომავალში ინვესტირება. წარმატებას გისურვებთ, საინტერესო კვირეულს, თქვენ დედაქალაქს და ზოგადად აი ამ სფეროს და მომავალშიც მრავალ საინტერესო თემას და წარმატებულ ბიენალეებს. მადლობა სტუმრობისთვის. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია ტერასა ჯგუფი.
მადლობა სტუმრობისათვის და მადლობა ლიკა ქარდავას მათი მასპინძლობისათვის დღეს ოთონ ემსაძეს არქიტექტორის და თბილისის არქიტექტურის ბიენალის დაფუძნებელს და ნათია კალანდარიშვილს თბილისის არქიტექტურის ბიენალის დაფუძნებელს მასპინძლობდა ჩვენი თანაწამყვანი. ჩვენ კი ეთერი სანამ დასრულდება, ახლა მარიამ ადამიანის შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში დღეს საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიას მე-11 პავილიონში თბილისის მედიცინის ფორუმი იხსნება, რომელიც 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება და სამ საერთაშორისო გამოფენას გააერთიანებს. რას გულისხმობს ღონისძიება და რისი ნახვა შეიძლება დაინტერესებულ პირებს, დეტალებს უკვე თავად მარიამი გაგვაცნობს, რომელიც ახლა სწორედ ფორუმზე იმყოფება. მარიამ, დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა. თბილისის სამედიცინო ფორუმი ეს არის სამი სხვადასხვა საერთაშორისო გამოფენა ერთი კონცეფციის ქვეშ. ყველაფერი, რაც სილამაზისთვის გჭირდებათ, ასევე სამედიცინო დანადგარები და სტომატოლოგიური აღჭურვილობა იყრის თავს. ყველაფერი ერთ სივრცეში საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიას მე-11 პავილიონში და 3 დღის განმავლობაში დაინტერესებულ პირებს უმასპინძლებს. ეს არის ერთგვარი პლატფორმა ქალბატონებისათვის, რომლებიც კოსმეტიკური საშუალებებით არიან დაინტერესებული და ეს არის კარგი საშუალება კლინიკებისთვის და ექიმებისთვის, რომ განაახლონ საკუთარი აღჭურვილობა და სიახლეები დანერგონ საკუთარ მიმართულებაში და კლინიკებში. საბოლოო ჯამში გარდა გამოფენისა, ფორუმი გაერთიანებს პრეზენტაციებსა და ტრენინგებს და ეს ყველაფერი ერთადაც ცალ-ცალკე ემსახურება დარგში სიახლეების დანერგვას და უახლესი დანადგარებით აღჭურვას კლინიკების. უფრო დეტალურ ინფორმაციას თუ რა არის წარმოდგენილი 3 დღის განმავლობაში გამოფენაზე და რა სიახლეებს თავაზობს დარგი მომხმარებლებს, დეტალურ ინფორმაციას ჩვენ სტუმართან ერთად განვიხილავთ. Medical World-ის დამფუძნებელი ოქსტუმროს გამარჯობა ბატონ ლევან. უფრო დეტალურად რომ გითხრათ, რა არის წარმოდგენილი, რა აღჭურვილობას თავაზობთ აქ მოსულ მომხმარებლებს და რისი ნახვა შეიძლება დამთვალიერებელს. მოხარულები ვართ, რომ წელსაც ვიღებთ კომპანია Medical World-საც იღებს მონაწილეობას სამედიცინო აღჭურვილობის გამოფენაზე. ჩვენ წარმოდგენილი გვაქვს წელს ფიზიოთერაპიული აპარატები, წარმოადგენილი გვაქვს რეანიმაციის, სამშობიაროს აღჭურვილობა სრულად. წარმოადგენთ ასევე სკალპის მოყინვის აპარატს, რომელიც საშუალებას აძლევს ქიმიოთერაპიის დროს თმა შეუნარჩუნოს პაციენტებს, რაც ერთ-ერთი ინოვაცია არის დღეს საქართველოში და თავაზობთ ჩვენს მომხმარებლებს თანამედროვე აპარატურას, რომელიც ბოლო თაობას წარმოადგენს 2018 წლის აპარატები გვაქვს წარმოადგენილი, გვაქვს ეკოსკოპიის აპარატები, ლაბორატორიულ სერვისებს თავაზობთ ჩვენს მომხმარებლებს, როგორც ლაბორატორიების აღჭურვას, ასევე ბინებზე გამოძახებას ექთნების და ექიმების და სრულ სერვისს, რაც შეეხება ლაბორატორიაში და ასევე კლინიკებს სრულიად აღჭურვას დაწყებული ავეჯით, დამთავრებული დიდი აპარატი. რაში გეხმარებათ მსგავსი ფორუმების ჩატარება? თქვენ როგორც ხელმძღვანელი მე რამდენად იღებთ მონაწილეობას ამ ფორუმში და რა წინსვლას და წარმატებას განაპირობებს მსგავსი ფორუმების ჩატარება ქვეყანაში? პირადად მე კომპანიიდან მესამე წარმოადგენ უკვე ჩვენს კომპანიას გამოფენაზე. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რადგან ჩვენს მომხმარებლებს კიდევ უფრო ახლოს გავაცნოთ და ჩაუტაროთ მასტერკლასები, აუხსნათ განუმარტო ჩვენი აპარატურის შესაძლებლობები და გავეცნოთ ახალ მომხმარებლებს, ვინც უნდა ისარგებლონ მომავალში ჩვენს აპარატებზე. მოვიწვევთ ექიმებს და ვატარებთ პატარა მასტერკლასებს, ასე ვთქვათ. წლის განმავლობაში სტატისტიკა თუ გქონიათ, ანუ დაინტერესების კუთხით, რამდენად ინტერესდებიან, რამდენად მოდიან და დღეს როგორ 3 დღის განმავლობაში როგორ აქტივობას ალოდებთ? ამ 3 წლის განმავლობაში ჩვენ ყავს უკვე ჩვენი მუდმივი და სისტემატიური ექიმები, ასე ვთქვათ, ვინც სტუმრობენ ჩვენს სტენდს, ჩვენს მასპინძლობს და ყოველწლიურად ვანვითარებთ და უფრო მეტ განვითარებას ვაძლევთ, ანუ პროფესიონალიზმში, რომ ჩავთოთ ჩვენი აპარატურის მუშაობა ექიმებთან ერთად და უფრო მეტად ცნობადი ხდება და უფრო მეტად დავახლოვდებით ჩვენს მომხმარებლებთან და მადლობა საინტერესო ინფორმაციისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს იხსნება თბილისის სამედიცინო ფორუმი 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება ის და დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ მოვიდნენ და დაათვალიერონ ყველაფერი, რაც სილამაზისთვის გჭირდებათ, სამედიცინო აღჭურვილობა და სტომატოლოგიური დანადგარები, ასე რომ საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიას მე-11 პავილიონი დღეიდან 3 დღის განმავლობაში გიმასპინძლებთ. მადლობა მარიამ ადამიანს ძალიან საინტერესო თემისთვის და საუბრისთვის. დარწმუნებულია, რომ დაინტერესებული ადამიანებიც აუცილებლად გაითვალისწინებენ ყველა იმ რჩევას და ინფორმაციას, რომელიც მისგან მივიღეთ. დღეს ამით საქმიან დილას ვასრულებთ. მშვიდობით მაყურებელს ხვალდერის 8 საათამდე წინ კი ქალების ნარატივის ძალიან საინტერესო ეთერი გელოდებათ და რა თქმა უნდა საქმის კურსი. იქამდე კი დღის ამბებით პირველი საინფორმაციო გუნდისაგან. ბედნიერ დღეს გისურვებთ.